საღამოში დობის დღის მთავარი თემებითა და სტუმრებით ზუსტად 21 საათზე პირდაპირ ეთერშია პოლიტიკური ток-შოუ პირველი სტუდია მე ეკა მიშველაძე ვარ. უცენზურო სიტყვები, ჩხუბი და მუშტიკრივი პარლამენტში, ბიუჯეტის განხილვა და უკრაინის მოვლენების შეფასება ოპოზიციის ბოიკოტის ფონზე. რატომ გახდა დღეს საჭირო დეპუტატებისთვის მათი მთავარი მოვალეობის შეხსენება? როგორ აფასებენ დღევანდელ დღეს და მთავარ პოლიტიკურ თემებს მძიმე დღის ბოლოს უმრავლესობა და უმცირესობაში, ასევე დღეს პირადად საჯელახსვლების მინისტრისგან გავიგებთ რა ხდება ციხეებში და რამდენად აკონტროლებს ვითარებას ხელისუფლება. დაგველოდით რამდენიმე წამში ეთერში სტუმრებთან ერთად ბრუნდებით. მდგომარეობა საჯელახსვლების დაწესებულებებში, რა პრობლემებია მოსაგვარებელი და როგორია ხელისუფლების ხედვა? არიან თუ არა ციხეებში მაყურებლები, როგორია მათი გავლენა, რატომ შიმშილობენ პატიმრები და რა პასუხობს სახალხო დამცველის რეკომენდაციებს საჯელახსვლების მინისტრი? სოზარ სუბარი დღეს პირველ სტუდიაში. ფიზიკური დაპირისპირება პარლამენტში დეპუტატებს შორის, ხელჩართული ჩხუბის მიზეზი, ოპოზიციის ბოიკოტი და უმცირესობის გარეშე განხილული ბიუჯეტი, კანონმდებლების შეფასებები და დღის მთავარი თემების ანალიზი. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია და ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი სერგო რატიანი პირდაპირი ჩართვა ქუთაისიდან. უნდა გადაფარონ ის პრობლემა, ის კრიზისი, ის მილიარდიანი გარღვევა, რომელიც არსებობს და ბიუჯეტთან მიმართებაში რომ არ იყოს განხილული. ჩვენ აქ არაურჩევართ იმითო ქართველ ხალხს, რომ ამ ტიპის ინციდენტებით იყოს დაკავებული და მერე მისი გარჩევებით პლენარულ სხდომაზე. შიმშილო პატიმრები, მათი მთავარი მოთხოვნები საჯელახსვლების სისტემის წინაშე მდგარი გამოწვევები და პრობლემის მოგვარების გზები საჯელახსვლების პრობაციისა და იურიდიული დახმარების მინისტრი სოზარ სუბარი უპასუხებს დღეს ჩვენ შეკითხვებს. ბატონო სოზარ, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით და მოესალმებით თქვენს მაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის და ინტერესისთვის. ბატონო სოზარ, ბოლო დღეებში თქვენი უწყება განსაკუთრებული ყურადღების ცენტრშია, ყურადღება ისედაც არ გაკლიათ რა თქმა უნდა არასოდეს, მაგრამ მაინც ბოლო დღეებში რაღაც განსაკუთრებულად მართლაც ბევრი კითხვა გაჩნდა თქვენი უწყების მიმართ. შესაბამისად ჩვენს ბევრი კითხვა გვაქვს, ის კითხვები რაც საზოგადოებაში არსებობს. მოდი ოღონდ დავაზუსტოთ, რა ბევრი კითხვა რა კითხვები არის ჩვენს უწყების მიმართაც, მაგრამ ძირითადად ის ხმაური რაც არის, ნაკლებად ეხება ჩვენს უწყებას. ანუ როდესაც ადამიანი თქოს საქმის დახედვას ან კომისიის შექმნას ან თქვა ქურდული წევრობის გამო კანონის მუხლის გაუქმებას, ეს უფრო ჩვენ უწყებაში ხდება, ჩვენ სისტემაში ხდება, მაგრამ ეს არ არის კითხვები ჩვენს მიმართ. მე ყველა ფერზე, ყველა თემაზე, ყველა კითხვაზე პასუხის გაცემის საშუალებას მოგცემ და ყველა ფერზე კომენტარის გაკეთების საშუალება გექნებათ დღეს ამ სტუდიაში. მოდით პირველ რიგში ორი პატიმრის გარდაცვალების შესახებ გახდა ცნობილი თვითმკვლელობა და გარდაცვალება გულის დაავადების შედეგად, ხო? ასეთია წინასწარი მონაცემები სიკვდილის მიზეზის. უბრალოდ ძალიან მიჭირთ ხოლმე ამ თემებზე ლაპარაკი და მით უმეტეს ეს თო რაღაც მართლა 2 წელს შუავა, როდესაც ჟურნალისტები თუ თქვა უფლებადამცველები იწყება რომ მალავს სამინისტრო ინფორმაციას, იმიტომ რომ არ არის სწორი ამ ინფორმაციის გავრცელება, თუ არა გვაქვს ძალიან ისე კაფეო თანხმობა ოჯახის წევრებისგან, ხო, გარდაცვლის, იმიტომ რომ აი ხედავთ და მსჯელობთ თემაზე, თქვა მოხდა თუ არა თვითმკვლელობა, რა იყო თვითმკვლელობის მიზეზი. მე ჩვენს ვარ გვევთ პრინციპში რაღაც ადამიანის უფლებების ზღვარზე კი არ გავდივართ, აი გადავდივართ არღოვისკენ, როცა ამბობთ რომ ამ ადამიანს ჰქონდა თქვა შეურაცხადი იყო ან შერაცხადი იყო ან რაღაც პრობლემები ჰქონდა, ხო? ან როცა ვლაპარაკობთ რომ გულის ხსნართა დაავადება იყო მიზეზი, იცი რა, არ ვიტყვით და მუდმივად არის რომ სამინისტრო რაღაცა აშნაცაში არა ისე ვამბობ რა მუდმივად არის და მაგრამ ისე რომ თქვა რომ მოხდა გარდაცვალება გვარისახელს იტყვი გვაქვს უფლება მისი თქვა წინასწარ თუ ოჯახი სანამ ოჯახი იტყვის არა გვაქვს უფლება ხო არ ვიტყვით გვარისახელს თქვა რაღაც მინიშნებას გავაკეთებ თუ ეს მინიშნება ამოცნობადია მაშინ იგივე რას გვარისახელი გიტყვი არ იტყვი გვარისახელს და წარმოიდგინეთ იტყვი რომ თქვა განში ან გეგუჩი გარდაიცვალა ადამიანი ხო 1000 2000 პატიმრის შობელი არის გულშეძრული და შეიძლება მივიდნენ იქ და ჩემი შვილი ხო არ არის ხო უამრავ პრობლემას ხვდებით ამიტომაც არა მე უბრალოდ მართლა ისეთი მიწევს რაღაცნაირად უცნაურად თავდაცვის რეჟიმში პასუხი ისეთ რამებზე რაც არ უნდა მიწევდეს რა გასაგებია წესით ხო რატო არ ვამბობთ აი როგორ უნდა თქვა მეორე თუ ნუ იძულებული ხარ ბოლოს მაინც თქვა ეს უნდა თქვას რა ვიცი სხვა ვიღაცა პირველ რიგში ოჯახი რო გაიგებს ყველასგან თანხმობა რო ექნება მე შეიძლება თუ არ დავიტყვით რო გადნო თქვა სტატისტიკა
ადამიანის ფეზე სტატისტიკით არ უნდა ელაპარაკო, მაგრამ საბოლოოდ ამის უფლება გვაქვს ჩვენ, რომ ვთქვათ, რომ მოხდა ფაქტით პოზიცია. მე სხვა რამ მაინტერესებდა, ბატონ სოზორ, შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ საჯელახსვლების სამინისტრო ყველაფერს აკეთებს, აი მსგავსი შემთხვევების თავიდან ასაცილებლად. ვცდილობთ ყველაფერი გავაკეთოთ, ყველაფრის გაკეთება ზოგადად არის შეუძლებელი, შეცდომის გარეშე. ეხლა ამერიკაში რომ არსებობს თქვათ ჯანდაცვის სისტემა მოწესრიგებული, ხო? Ну, მკვდარს საცოცხლებენ უკვე, მე მგონი, თორე დანარჩენი არ ვიცი ხა. ყველაფერს აკეთებენ, ხა მე მგონი ჯერითი თვით თავის ტვინის გადანერგვა ერთი ადამიანი მეორეზე არ დაუწყეთ, ხა ყველაფერს აკეთებენ, ხო? იქაც კი მთავარი საჩივრები რაც არის ჯანდაცვის სისტემის მიმართ არის რომ იყოს სამედიცინო შეცდომა, თქო 90% ეგ არის ხოლმე საჩივრები და ექიმი შეეშალა რაღაც. როგორ თქვათ რომ ჩვენთან შეცდომა ხდება ან ექიმის, ან მეთვალყურის, ან მაგალითად აი ამ კონკრეტული შემთხვევა გარდაცვალების, ხო? აი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე ვისაუბროთ. ანუ მე თქვენგან ციტრის გაგება მინდა. ხო, ვიტყვი, მაგრამ მოყვები. ადამიანი იყო იდენტიფიცირებული როგორც ძალიან სერიოზული რისკის მქონე პაციენტი. იყო იდენტიფიცირებული ჩვენი ექიმების მიერ, იყო იდენტიფიცირებული ფსიქიატრის ეროვნული ცენტრის მიერ, ისა უკაცრავად ექსპერტიზის მიერ. ფსიქიატრიული ექსპერტიზის მიერ იყო იდენტიფიცირებული სასამართლოს მიერაც, მაგრამ სასამართლოს ჯერ არ ჰქონდა გადაწყვეტილება მიღებული, რომ გადაყვანილი ყოფილიყო თქვათ არანებაყოფლობით კურნალობაზე. დირექტორის მხრიდან იყო დაწესებული, გაფრთხილებული იყვნენ ადამიანები, რომ ყოფილიყო აი აბსოლუტურად ძალიან მკაცრი ყურადღება, მაგრამ ვიღაცამ ვერ გამოიჩინა ესეთი ყურადღება, ხო? ობიექტური მიზეზი იყო, სუბიექტური მიზეზი იყო, ამას მნიშვნელობა არ აქვს. შეცდომა იქნა დაშვებული, შეცდომა იქნა დაშვებული, რომელსაც მოხვა ადამიანის გარდაცვალება. ცხადი ამაზე მორალური პასუხისმგებლობაც გვაქვს და თუ გამოიკვეთება ვიღაცის ბრალი, ბრალი იქნება, ის ადამიანი აუცილებლად აგებს ბრალს, იქნება ეს ადმინისტრაციული წესი, თავისთავად ცხადია და გამოიკვეთება, მაგრამ შეიძლება უფრო თქვა სისხლის სამართლებრივადაც. ეს უკვე გამოძიება უნდა დაადგინოს. ამას ამ წუთში მე ვერ ვიტყვი და არც ამაქ ამის უფლება, მაგრამ ცხადია რომ შეცდომები, უშეცდომო სისტემა არ არსებობს. კიდევ ერთ ფაქტთან დაკავშირებით მინდა თქვენი კომენტარი მოვისმინო. თქვენ მოუწყებამ დღეს გაავრცელა განცხადება, რომ სწავლობს ნომერ 17 დაწესებულების ერთ-ერთი პატიმრის მირზა გიგლემიანის სემის ფაქტს. რა ინფორმაციას ფლობთ აი ამ დროისთვის, დასტურდება თუ არა ამ დაწესებულებაში პატიმართა სემისა და ღირსების შემლახავი მოპყრობის ფაქტი? ზოგადად ეს ადამიანი ამ წუთში არის გადაყვანილი საავადმყოფოში, ალბათ უკვე გადაყვანილია, უფრო სწორად ყოველ შემთხვევაში დავალება მიცემულია შემოწმებისთვის, პირველ რიგში დათვალიერებისთვის, ამონდისთვის, მე თვითონ საჭირო გახდათ თუ გამოძიება იყოს უკვე ექსპერტიზად ჩატარდება. ეს ადამიანი თვითონ იძლევა ჩვენებას, რომ მას ის არის ნაცემი, ხა ცხადია იგივეს არ ადასტურებს ადმინისტრაცია. ფაქტია რომ დაზიანებები აქვს, ზუსტად ვიცით რომ ამ დაზიანებების ნაწილი არის თვით დაზიანებებით, რომლებსაც იყენებდა როგორც ამ დაწესებულებაში, ისე სხვა დროს და ძალიან ესეთი პრობლემური პატიმარი და პრობლემური პაციენტი იყო ამავდროულად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მკურნალობა, ბევრჯერ გვყავს გაყვანილი საავადმყოფოში, ბევრი მკურნალობა არის ჩატარებული ზოგი იმ დაავადებების გამო, რომელიც მას ჰქონდა, ზოგი იმის გამო, რომ თვით დაზიანებებს იყენებდა. თუმცა ეს აბსოლუტურად არ გამორიცხავს, რომ ასე იყოს სხვა ზემოქმედების კვალიც, ხო? ამასაც ახლა წინასწარ ვერ ვიტყვეს, უნდა დაადგინოს. ამ ეტაპზე სწავლობს გენერალური ინსპექცია, მაგრამ თუ დანაშაულის ნიშნები გამოიკვეთება, უკვე ცხადია გადაეცემა გამოძიებას. ხა. ნანა კაკაბაძე მკითხოვათ ამ ნაცემი პატიმრის მონახულების უფლება, თუმცა თქვენ არ მიეცით. ნანა კაკაბაძე არ არის ექსპერტი, მე ვთხოვე სახალხო დამცველს, სახალხო დამცველის წარმომადგენელი შევიდა, დაათვალიერა და სახალხო დამცველი ამის შემდეგ საჭირო ჩათვალა პირველადი დათვალიერების და გასაუბრების მერე, რომ ექსპერტი შეეყვანათ, მათი მხრიდანაც შეყვანილი ექსპერტი, ანუ პარალელურად იმის არასაც ჩვენ ვაკეთებთ, ასე რომ ეს მექანიზმები მოქმედებს, ეს არაფერი არ არის დამალული. ეხა არ ვიცით, ერთის მხრივ ადამიანი, ვთქვათ, ნანა კაკაბაძე თუ არის პოლიტიკოსი, თუ 15-ში აქვს თან მიზანი, რომ ხელისუფლება შეცვალოს, ახალი არჩევნები დაანიშნოს, მაშინ იყოს პოლიტიკოსი, გაფორმდეს როგორც პოლიტიკური პარტიის წევრი, უფლებადამცველობა, მონიტორინგი და პარალელურად ესეთი პოლიტიკური მიზნები ცოტა ერთმანეთს აცდენილია. საბოლოო ჯამში ყველაფრის მიზანი კარგი სახელმწიფოს შენებლობაა, მაგრამ ყველამ თავისი საქმე უნდა აკეთოს, ხო? პური მე პურემ გამოაცხოს, რა ვიცი, ურემს მეურმე გაუძღვეს. ასე რომ თუ
იმ გზით მიდის რო თქვა თქვა პატიმრების შობლებს ელაპარაკება ხდება აი ყველა ერთად დავდგეთ შიმშილოთ კომისიის შექმნა მოვითხოვოთ მე არ მომურეთ არალეგიტიმური მიზანია კი ბატონო იყოს ლეგიტიმური მიზანი მაგრამ ეს არის სხვა გზა მონიტორინგი არის სხვა გზა ყველა ასეთ ადამიანს ეს აქტიურ ადამიანს გამოცდილ ადამიანს ჰქონდა სრული თავისუფლება და სრული საშუალება მიეღო მონაწილეობა სახალხო დამცველის მიერ გამოცხადებულ კონკურსში ეს არის პრევენციის ეროვნული მექანიზმი და იქ შეეძლოთ მონაწილეობის მიღება თქვენ თვითონ ახსენეთ ეს მონიტორინგის თემა ის საზოგადოებრივი მონიტორინგის შექმნის თაობაზე თქვენი პოზიცია როგორია ხედავთ რაღაცა ასეთი მონიტორინგის აუცილებლობას ერთგვარი კონტროლის ზოგადად ჩვენ მზადყვართ დიალოგისთვის ისე ვიგივე სიტყვი რასაც ყოველთვის მაგრამ გახსნილობისთვის მაგრამ აი რუსული გამოთქმა ესე ფაფასო რა ქვია караკი არაფუჭებსო თუ როგორ არის ხო და ამ შემთხვევაში ციხეს ამას ვერ იტყვირ ახლა ზედმეტი გახსნილობა ციხეს არაფერს არავნებსო ხო სადღაც ზღვარი უნდა გავიდეს რა დონეზე შეიძლება სისტემა იყოს გახსნილი თორე ხა თუ იმ გზით წავედით ახლა ძველი სიმღერა რო იყო კომუნისტების რო ციხეს რა დონდა რკინისკარები ნუ ახლა ეგრე არ გამოვა ხო საქმე ამიტომაც ამ გახსნილობას ამ მონიტორინგს თავისი სქემა აქვს თავისი სისტემა აქვს დღეს გარდა იმისა რომ არსებობს სახალხო დამცველის ოფისი გარდა იმისა რომ არსებობს პრევენციის ეროვნული მექანიზმი სახალხო დამცველთან სადაც 40-48 ძალიან მაღალი დონის ექსპერტია თავმოყრილი და რომელიც არის არ მხოლოდ სახალხო დამცველის არამედ პარალელურად გაეროს მონიტორინგის მექანიზმი გარდა იმისა რომ გახსნილია სისტემა წითელი ჯვრისთვის ნუ აღარ ფერს ლაპარაკობ ევროსაბჭოს სტრუქტურებზე და ასე შემდეგ ძალიან ბევრი არის საპარლამენტო კონტროლი რომელიც ძალიან სერიოზულად ხორცელდება პირადად ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე ქალბატონ ეკაბესელია მისი მოადგილეები ანუ სხვა დამატებითი მექანიზმი საუცილებლობას თქვენ ვერ ხედავთ ამ ეტაპზე ბატონო სუზა გარდა ამისა არსებობს არიან ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია რომლებიც შედიან კონკრეტული პროექტის ფარგლებში ჯერ პრაქტიკულად არ ყოფილა შემთხვევა რომ მოსულიყოს არასამთავრობო ორგანიზაცია ეთქვას რომ აი მე მაქვს პროექტი რომელიც ითვალისწინებს გარკვეულ კვლევას, თქვა ჯანდაცვა სისტემაში ან ახლა იწყება ძალიან დიდი პროექტი, სადაც ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია ჩართული, წამების პრევენცია და ძველი წამების საქმეების გამოძიება. ამ ყველაფერზე ღია ვართ, გახსნილები ვართ, ვეუბნებით რომ მობრძანდით ღია. ახლა თუ პარლამენტი მიიღებს გარკვეულ გადაწყვეტილებას, კი ბატონო, გუშინ აი ამ შეხვედრაზე 10 დეკემბერთან დაკავშირებით ადამიანის უფლებათა დღესთან დაკავშირებით გამახსენეს რომ არის ასეთი ა თქვათ ინგლისში ვიყავით ერთად მე და ნანა კაკაბაძე გიგაბუკერია თავის დროზე 10 წლის წინ დაახლოებით სადაც ამ მონიტორინგის მექანიზმებს სწავლობდით აიქ როგორი მექანიზმებია და იქ როგორი მექანიზმია იქ არის რომ მინისტრს ყავს ომბუდსმენი რომელიც თვითონ ნიშნავს და მინისტრს აქვს საბჭოები ყველა კონკრეტულ ციხესთან ანუ მინისტრი თვითონ წვიდავს და აქ ამხრივ არსებობს საპარლამენტო კონტროლი არსებობს MPM-ი არსებობს სახალხო დამცველი რომელიც სამინისტროს გარეთ არის და არსებობს აი ეს ვთქვათ ნება რომელსაც მინისტრი იჩენს ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ასე რომ ამხრივ აქ მეტი გახსნილობაც კი არის ფასაკვე ინგლისელები პროექტურად მუშაობენ ინგლისელი მონიტორები თუ ჩვენი მონიტორები ამას შეგვიძლია ვიკამოთ მე მინდა ისევ მეშვიდე საპრობილის თემას დაუბრუნდე ერთ-ერთი ადვოკატის თუ არ ვცდები ინგა ბერიკაშვილის განცხადებით პატიმართა ერთი ნაწილი აი ამ საპრობილის ადმინისტრაციის მხრიდან ცემის ფაქტებს აპროტესტებს და ამიტომ შიმშილობსო დღეს აკაკი მინაშვილმაც თქვენი პასუხისგებლობის საკითხის დაყენება ითხოვა და მან განაცხადა რომ არასრულწლოვანთა დაწესებულებაში პატიმართა დასასრულსმინებლად ქურდების გამოყენება მოხდაო. რა ინციდენტი იყო რეალურად, აი რა მოხდა, შეგიძლიათ გითხრათ? ხო, პატიმართა დასასრულსმინებლად, ესე იგი, თუ გავყვებით მინაშვილის ლოგიკას, ქურდები გამოვიყენე, შემდეგ მე დავავალე გენერალურ ინსპექციას გამოეძიებინა და ადამიანი დაიჭერა და ეს ადამიანი დღემდე ხელს არ მადებს მე, ხო? ნუ არასერიოზული ახლა ეგეთი ლოგიკა. ორი თემა, მოდი, ჯერ მეშვიდე საპრობილეზე ვილაპარაკოთ, რადგანაც არ უნდა ილაპარაკონდეს რომ ქურდები და ასე შემდეგ, ყველა ესეთი კრიმინალური ავტორიტეტი, სერიოზული კრიმინალური ავტორიტეტი, კანონიერი ქურდს უწოდებს თავის თავს თუ რაღაცა უფრო მეც, არის დღეს ან მეშვიდე საპრობილეში, ან თქვათ ასეთივე მკაცრი რეჟიმის დაწესებულებაში, მაგალითად მე-6-ში, ასე რომ ისინი ყველანი იქ არიან თავმოყრილები. ეხლა ბევრი რამე მათ არ მოსწონთ, ასეთ დროს ისინი აცხადებდნენ პროტესტებს, შიმშილობენ, ცდილობენ სხვები აიყოლიონ. ერთ-ერთი ესეთი თემა არის 123 პრიმა მუხლის გაუქმება, რომელიც სხვადასხვა მიზეზით შიმშილობენ პატიმრები, ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა. ეხლა ცხადია, ყოველთვის ისინი არ ამბობენ იმას, რომ რაღაცა, როცა უნდათ A, ისინი ამბობენ B-ს, თქვა, ამბობენ, რომ
კვება არმოსტონს ეს ხა ამბობთ რომ მასა სასაცილოა და აღარ უნდა გარიჯერებს მაგრამ შეიძლება თქვან რომ კვება არმოსტონს შეიძლება თქვან რომ რაღაცა ჯანდაცვის პრობლემა არ არის მოგვარებული ამ დროს ამაზეც ხა არ არის სწორი ლაპარაკი შეიძლება თქვან რომ ვიღაცას ცემს აწამებს და ასე შემდეგ ისევ და ისევ კონკრეტულ შემთხვევაში თქვათ როგორია გიგლემიანი ხო დიახ ხო არ გამოურიცხავ კითხვაზე რაღაცა დაფიქსირდეს და ცხადია თუ ეს დაფიქსირდება დაიშება და დაიშება ძალიან მკაცრად ვინც ეს ჩაიდინა ან იმის ადამიანები, ვინც ჩაიდინეს ეს ადამიანი, ეს პატიმარი რამდენიმე გვარს ასახელებს, მარტო ერთს და ორს არა. ასე რომ ეს იქნება გამოძიებული ცხადია და მე თუ კი გამოიკვეთება, რომ რეალურად ის სამუშაო, მე მზად ვარ, რომ ეს გამოძიება ჩვენ სისტემაში მარტო არ ჩატარდეს, ხო, უფრო ფართოდ იყოს, ან პროკურატურის ამხედველობა ისედაც არსებობს, ან გადავიდეს სხვა უწყებაში. ამას მიმართ დახსნილები ვარ პირიქით, თუ ვინმე იქნება მკაცრი, მე ვიქნები, მაგრამ ჯერ უნდა დადასტურდეს მანამდე, ხლა ვერ დავაყენებთ ვერავის პასუხისგებლობის საკითხს. მაგრამ თუნდაც ის რომ დადასტურდეს ერთი ფაქტი, ეს არნიშნავს, რომ ამას სისტემური ხასიათი აქვს. სწორედ ამით განსხვავდებით ძველი ხელისუფლებისგან, რომ გავს გამოვლენებს ვებრძვით და ვებრძვით ძალიან მკაცრად, ვებრძვით სასტიკად და არ ვაპატიებთ არავის სკავს დარღვევას. იგივე ძალიან ხმაურიანი საქმე ხო, კორტავას გარდაცვალების საქმე. კორტავას რამდენი ადამიანი გარდაიცვალა? თქვენ განაცხადეთ რომ კიდევ იქნებაო ამ დღეებში სიახლეებს კიდევ გაიგეთ, ანუ ესი სიახლეები რა. არა, გუში ხო იყო და მე ვიცოდი რომ დღეს ორ ადამიანს კიდევ უნდა ბრალი წაყენებოდა, ვიცოდი, მაგრამ ეხა არ დამიზუსტებია, იმიტომ რომ პროკურატურის პრეროგატივებში აღარ შევიჭერი, მის ფუნქციებში პროკურატურამ დღეს გააკეთა კიდე ახალი განცხადება. ანუ ამას გულისხმობთ, ეს მინდოდა რომ დავაკეთებინა. აღარ დავაზუსტე, რომ ეს იქნებოდა სწორედ დღეს. იმიტომ რომ რაღაცა ზედმეტად გამონდიდა სხვა უწყების ფუნქციებში შეჭრა. ასე რომ გახსოვთ რამდენ ადამიანს ბრალი წაყენებოდეს ვინმე სიკვდილის გამო. თანამშრომელს, რა ქვია, პატიმარს, ყველას ერთად, ხო, და სადღაც 12 თუ 15 კაცამდე ავიდა საბოლოოდ ამ ადამიანების რიცხვი. თეთრაძის მკვლელობა, წამებით სიკვდილი, ხო? საერთოდ მიჩქმალე, საერთოდ ბრალი არ გამოავლინეს და ეხლა დადგა იმ ადამიანების პასუხისგებლობის საკითხი და ეხლა ვიძიებთ. არის ხო თეთრაძის მკვლელობა, თან გაცილებით სასტიკი ახლა კორტავას საქმე მართლა იყო ძალიან სასტიკი და ძალიან ძიმე მკვლელობა, მაგრამ ახლა ის რომ რამდენიმე საათი გრძელდებოდა და ასე არ ყოფილა იყო პატარა ინციდენტი ეზოში, რის შემდეგაც საკანში ალბათ ერთი 10 წუთი გრძელდებოდა, შეიძლება 5 წუთი ამ ადამიანის ცემა იყო, სასტიკი ცემა პრაქტიკულად ადამიანს ძირსდაგდებულ ადამიანს ურტყამდნენ და სიკვდილამდე მიიყვანეს, მაგრამ მისი გარდაცვალება შედეგი დადგა, თქვათ მერე საავადმყოფოში დაახლოებით 10 დღის შემდეგ, მაგრამ თეთრაძის წამება გრძელდებოდა, რა ვიცი, რამდენიმე საათის განმავლობაში ამ ეს ხდებოდა უშუალოდ თანამშრომლების თვალზე. არ რავის პასუხისგებლობის საკითხი არ დამდგა, რა ძველი ხელისუფლების დროს ამ საკითხზე. ჩვენ ველოდებით სწორედ ამ გამოძიების დასრულებასაც და აკაკი მინაშვილთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ. სხვადასხვა ამაზეც ვიტყვი, რომ ეს საქმე თეთრაძის საქმე თავდაპირველად ჩვენი გახსნელია, ჩვენი სამინისტრო, ჩვენი გენერალური ინსპექციის მიერ არის მოძიებული პირველადი მასალები და შემდეგ არის გადაგზავნილი გენერალურ ის მთავარ პროკურატურაში, რომელმაც უკვე რა თქმა უნდა ჩვენი იყო ესეთი პირველადი შავი მასალა, რომელმაც უკვე მართლა ძალიან ბევრი იმუშავა ამ საქმეზე და არაერთ ადამიანს არედგინა ბრალი. თქვენ ახსენეთ გუშინ აკაკი მინაშვილი, როდესაც სახალხო დამცველზე განაცხადეთ გუშინ, რომ იგი ამ დეპუტატის განცხადებების გავლენის ქვეშ მოექცაო, როდესაც უჩან ანუაშვილი საუბრობდა მაყურებელთა ინსტიტუტის გაძლიერებაზე და მათ გავლენებზე საჯელახსულების სისტემაში. თქვენი აზრი მაინტერესებს, რეალურად პენიტენციალურ სისტემაში რა ხდება ამ კუთხით? ასეთი ტიპის პრობლემა არსებობს თუ უბრალოდ თქვენ არ მოგწონთ, როდესაც ამაზე ამახვილებენ ყურადღებას? ასეთი ტიპის პრობლემა არსებობს და ასეთი ტიპის პრობლემა არსებობს სოფლოს ყველა ქვეყანაში. მე არ მომწონს და არ ვთანხმები ერთადერთ რამეს. ახლა ძველი ხელისუფლებისგან განსხვავებით თავს ქვიშაში ავარგავ და არ ვამბობ, რომ არსებობს. არ ვეთანხმები კატეგორიულად, რომ ეს ინსტიტუტი დღეს გაძლიერდა, იმიტომ რომ პირიქით არის. სინამდვილეში ეს ინსტიტუტი დღეს არის არასდროს არ ყოფილა ესეთი სუსტი, როგორიც დღეს არის. როცა მოვედი და გავხდი მინისტრის, ლაპარაკია 2012 წლის 25 ოქტომბერს, ხო? 26-ში დაიწყო არეულობა ჯერ რუსთავის მე-16 დაწესებულებაში, მერე ქსანში და ამ არეულობას მართავდნენ მაყურებლები, გვარებით სახელებით, ვიცით, ისინი ჩვენ დანიშნულები ხარ ეკნებოდნენ. ხო, რომ მოვედით იმ დღეს დავხვდნენ, ხო?
უსტად ორ კვირაში ხუთი ადამიანი ქსნის დაწესებულებიდან გავათავისუფლა იმის გამო, რომ ისინი თანამშრომლობდნენ ამ მაყურებლებთან და მათთან ერთად ამ ეგრეთ წოდებული ოფშიაკის საერთოს წილში ისხდნენ და ასე შემდეგ. ამ მაყურებლების ინსტიტუტის ერთ-ერთი სერიოზული წყარო იყო, მათი ძლიერების ფინანსური წყარო იყო ეგრეთ წოდებული მოსამსახურე პატიმრები, რომლებიც ყველა პატიმრიდან კრებდნენ ფულს, აბსოლუტას რო ძახია რუსული ტერმინი. და რას აკეთებთ დღეს იმისთვის, რომ აი ეს გავლენები შეესუსტეს ეს ინსტიტუტი? რამდენიმე ათასი ლარი ქონდათ ამ აბსოლუტის ბრიგადირებს და მაყურებლებს. დღეს ეს თემა მოიხსნა, საერთოდ აღარ არსებობს, იმიტომ რომ ამ მოსამსახურე პატიმრებს დაუნიშნეთ ხელფასი ბიუჯეტიდან. ისინი ბიუჯეტიდან იღებენ ფულს და აღარ არიან წურბელებივით მიმსგდარი სხვა პატიმრების ფულზე და სხვა პატიმრების ქონებაზე, მათ ოჯახებზე. ასე რომ ეს ერთი სერიოზული პრობლემა გადაეჭრა. მეორე, ვინც კი მართლა რაღაცა ასეთ პრობლემას ქმნიდა, პრაქტიკულად ყველა არის გადაკეტილი, დღეს უმრავლესობა არის გადაკეტილი ან მეშვიდე ან მეექვსე დაწესებულებაში და ისინი ვერ ახდენენ სხვა პატიმრებზე ზეგავლენას. ეხლა რო ვთქვათ, რომ ციხეში სადაც 1000-1500 კაცი სეირნობს ერთად ეზოში, ვიღაცა ლიდერი არ გამოიკვეთება, ეგ არასერიოზული იქნება, ხო? ამის უბრალოდ მათ არ უნდა ქონდეთ ადმინისტრაციის მხარდაჭერა, რაც მათ არ აქვთ დღეს, რაც მათ ქონდათ ადრე. როდესაც ვთქვათ ქსანში ერთ-ერთ პატიმართან თვითონ გამოვიდა და იგი ინტერვიუც კი მისცა ერთ-ერთ ტელევიზიას, იმიტომ რომ დღეს მას ბრალად აქვს აყენებული და აგერებით იმით გამოვიდა, მაყურებლად იყო დანიშნული და გასაოპატიურებლად შეხავდათ ადმინისტრაციისთვის ურჩი პატიმრები. ანუ შემდეგ ანგარიში როგორ ფიქრობთ, ბატონ სოზარ? შემდეგ ანგარიში, შემდეგ ანგარიში კი არა, ხა მე მოხავე ხა სახელმწიფოს ანგარიში მართლა საჯაროდაც თქვით და პირადადაც ველაპარაკე უჩანანაშულს ხარ, შეიძლება რაღაცა მეინსტრიმი რო შეიქმნება იმის გაზეგავლენის ქვეშ, ფაქტებით ამას ვერ დაადასტურებს ვერავინ რა, იმიტომ რომ ეს არის ტყუილი, ეს არ არის სიმართლე. დღეს გაცილებით ნაკლებია მათი გავლენა და კიდე უფრო ნაკლები იქნება გარწმუნებით ორ თვეში, აი სულ რაღაც 2-3 ინფრასტრუქტურული პროექტი რო გაიხდება და გამიჯუნას გავაკეთებთ ამ კრიმინალური მენტალიტეტის მქონე პატიმრებისას და არაკრიმინალური მენტალიტეტის მქონე პატიმრებისას. ეს არის ერთ-ერთი პირველი, აი პირველად ხორცელდება საქართველოში კი არა, პრაქტიკულად თუ არ ჩავთვლით ბალტისპირეთის ამ რესპუბლიკას, პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველად ხორცელდება ესეთი პროექტი, ესეთი გამიჯუნა. თქვენ ასევე ბატონ სოზარ განაცხადეთ, რომ სასჯელ აღსრულების სისტემაში საკადრო ცვლილებები გაგრძელდებაო. ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ დაწესებულებაში მართვის მხრივ არსებობს რაღაც პრობლემები და თუ შეგიძლიათ გვითხრათ კონკრეტულად რა ცვლილებებს აპირებთ? დღეს მაგალითად სამი ციხის დირექტორი შეიცვალა. ორი უფროსად ერთი დღე შეიცვალა, ერთი ხვალ შეცვლა, ერთი უბრალოდ გადანაცვლება მოხდა, ერთი ციხის დირექტორი გადავიდა, ნუ დაწესებული დირექტორი გადავიდა მეორის ადგილას. ხო არა, უკაცრად მაპად ორი ადამიანი გათავისუფლდა და მესამე უბრალოდ ჩანაცვლება მოხდა. ეხა ეგ ხდება. ეხა ამ რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთი პოლიტიკოსი, პარლამენტის ყოფილი წევრი და იურისტი ამბობდა, რომ პოლიციელები რატომ მოხყავს სისტემაში და აი საოცარ რამებს ისმენ ხოლმე. ხა ძველ კადრებს ვერ ვეყრნობით, იმიტომ რომ თუ ლაპარაკია შევარდნაძის დროინდელ კადრებზე, იყო აბსოლუტურად კორუმპირებული, ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული სისტემა იყო და მართლა შერწმული იყვნენ ამ მაყურებლებთან და ვიღაცებთან და ზოგიერთი ძველი კადრი რომ მოვიყვანენ, ამძლად არ გაამართლეს. იმის შემდგომ პერიოდს ვერ ვენდობით, იმიტომ რომ მათ დანახვაზე ციხეებში ალამის ამბოხება იწყება ხოლმე, ციხეებში მათი უმრავლესობის დანახვაზე, იმიტომ რომ ისინი წამებაში და არ ადამიანურ მოპყრობაში იყვნენ შემჩნეულები და სხვათა შორის ერთ-ერთ ასეთ თანამშრომელზე დღესაც რა არის სისტემაში სახალხო დამცველმა მომაწოდა ინფორმაცია ძველ თანამშრომელზე, რომელიც დღემდე არის შემორჩენილი და ცხადია შევისწავლეთ მის საქმესაც. ეხა რა ვიცი, პოლიციელიც ყოველთვის ვერ ამართლებს სისტემაში, იმიტომ რომ სხვა არის კრიმინალთა ბრძოლა ქუჩაში და სხვა არის, როდესაც ურთიერთობა გიხდება რაღაც სოციუმთან, რომელიც სხვანაირი ურთიერთობაა, მაგრამ ეხა რო თქვა, რომ გადაწყვიტოთ ეს საკადრო პრობლემები, ბატონ სოზა? ყოველთვის ვერ ამართლებს არ ნიშნავს, რომ არ ამართლებს. შეიძლება ზოგიერთად ის ცოტა ხისტი მიდგომა, ცოტა სწრაფი მოქმედებები, რაც პოლიციაშია მიღებული, აქ რბილად უნდა მიუთქო ზოგ შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში პირიქით ის არის საჭირო, მაგრამ ყველაზე ადეკვატური, საიდან შეიძლება მოვიყვანოთ, ყველაზე ადეკვატური, ყველაზე ახლო მდგომ ისევ პოლიცია, ხო, ისევ სამართალდამცავი სტრუქტურებია, პროკურორია, თქვათ ერთ-ერთი ყოფილი პროკურორი არის, ერთ-ერთი დაწესებულების დირექტორი. ბევრმა ჩემმა მოყვანილმა კადრებმა, რომლებიც ასევე პოლიციის უფროსები იყვნენ, გაამართლეს, ზოგმა ვერ გაამართლა და ჩაანაცვლა, ზოგმა გაამართლა, მაგრამ უბრალოდ დაბრუნდა მერე პოლიციაში, იმიტომ რომ რაღაცა ის იყო მისი მშობლიური წყარო. ხა რო გითხრათ, რომ ჟურნალისტები უნდა წავიყვანოან, ბალერინებიან, არ ვიცი კიდე ვის მირჩევთ, აი ის ადამიანი თვითონ ვის მირჩევს, ხო?
ეგეც საკითხავია მართლა. წამოხოთ თქვენ ახლა ციხის დირექტორად, თქვა კალთადაწესებულობაში შეტანილი. რაღაც ნაკლებად. ხო, ამიტომაც აი ესეთ კრიტიკას რო ვისმენ, აღარ ვიცი ხოლმე, აი რა უპასუხო და საერთოდ რა რეაქცია უნდა გავაკეთო. კითხვა, რომელზეც თქვენს გააკეთეთ განცხადება, რომ დაგეგმილია ცვლილებები, ამიტომ ჩვენ გვაინტერესებს და რა ცვლილებები. თქვენი კითხვა აბსოლუტურად ლოგიკური არა, მე ამბობ აი კრიტიკაზე, რატომ მოხავს პოლიციელები და აბა ვინ, ნუ რა ვიცი, მებაღეები თუ ბაღის გამგეები თუ ყანის ფოხნელები. გასაგებია. ბატონ სოზარ, რა თქმა უნდა, პატიმართა შიმშილობის ფაქტზეც უნდა ვისაუბროთ ახლა მე და თქვენ. ადვოკატები და თქვენი უწყება მოშიმშილე პატიმრების რაოდენობასთან დაკავშირებით ცოტა განსხვავებულ ინფორმაციას იძლევიან. აი, თუ შეგიძლიათ გვითხრათ თქვენ, რამდენი პატიმარი შიმშილობს რეალურად? ადვოკატებს რო დაურეკავს ერთი მოშიმშილე პატიმარი და ეტყვის რომ 300 პატიმარი შიმშილობს ჩვენთან, მათი წყარო ეს არის და ჩვენ ვითვლით აბსოლუტურად. მაგალითად, გუშინ წინ იყო 150, გუშინ იყო 128, დღეს არის 138. ეხა თან მოშიმშილე ქვია იმასაც 138-ს რატო ვამბობ, ხო? ეს 10. ანუ ამ დროისთვის არის 138. 10 კი არ გუშინ 128 რო იყო და 10 კი არ მიემატა, შეიძლება 30, მაგრამ იქ სადღაც 20-მა შეწყვიტა. ანუ დღეს რო 10-მა დაიწყო შიმშილობა, 30-მა დაიწყო, იმასაც მოშიმშილე ქვია. Ну, დილას თქვა, გუშინ საღამოს გებრილად მიერთვა, დღეს საღამოს და შიმშილობს. უკვე მოშიმშილე ქვია, ხო? მათი ნაწილი შეიძლება ხვალ დილას დაიწყოს. მიიღოს საკვები, შეიძლება არ მიიღოს. ახლა ყავს ადამიანი, რომელიც უკვე 20 დღეზე მეტია შიმშილობს, ახლა მაქსიმალურ ყურადღებას ვაქცევთ ჯანმრთელობის ღირ, მაგრამ რაღაცა რესურსი ხო აქვს ადამიანსაც. ახლა მე არ ვიცი, თუ კიდევ დიდხანს გააგრძელებს, რა შეგვიძლია უშუალოდ ამ ადამიანს, არა და ითხოვს ისეთ რამეს, რაშიც მე ვერაფერს დავეხმარებ. ახლა ადამიანი როცა ითხოვს, მე მეც ის რამა ინტერესებს, მე ისმის თქვენ არ გეხებათ კონკრეტულად ეს მათი მოთხოვნა. ითხოვს ის კონკრეტულად თავისი საქმის გადახედვას და ახლა კონკრეტული საქმების გადახედვა ზოგი ითხოვს ამ 223 პრიმა მუხლის გაუქმებას, ასევე მართსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნა და ასე შემდეგ. მე ამასთან დაკავშირებით გარკვეული გადაწყვეტება იმისთვის, რომ აი გარკვეულწილად მათი მოთხოვნების განხილვა მაინც მოხდეს იქ, სადაც ეს უნდა განიხილონ. ინდივიდუალურად არის ყველა შემთხვევაში. ეხლა როცა ერთ-ერთი პატიმარი დღეს შიმშილობს დირექტორის მოხსნის გამო, მისი მოთხოვნა არ იქნება განხილული. თუმცა ის დირექტორი ცხადია, შეიძლება მოიხსნას კიდევაც და შეიძლება ვარესიც მოხდეს, თუ მის მიმართ რაღაცა დადასტურდა, ხო? ანუ ეს ვერ იქნება შიმშილობით, ეს არ არის პრობლემა, რომ შეიძლება შიმშილობით გადაწყვეტს. როდესაც 223 პრიმა მუხლის გაუქმების მოთხოვნით შიმშილობენ პატიმრები, თქვენ ერთერთან შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან არ მინდა, რომ ვინმე ჯანმრთელობას ზიანი მიადგეს, მაგრამ ვერ გაუქმდება, არ გაუქმდება. ეხლა ვიღაცამ შეიძლება დაიწყოს შიმშილობა, რომ კვლელობის გამო, აი მუხლი რომ 119 მუხლი, 108 მუხლი, რომ კვლელობის გამო საშილს ითვალისწინებს, გავაუქმოთ. ხო, ვერ გაუქმდება, არა, შიმშილობით ხო არ გადაწყდება ეს პრობლემა. რა შეიძლება უმრავლესობისთვისაც შიმშილობს, ეს არის უმრავლესობის მოთხოვნა. კომისია, ხაროზების დამდგენი კომისია. ამაზე ყველა შიმშილობენ, იმიტომ რომ არსებობს მოლაპარაკებები, ლაპარაკობთ ხელისუფლება ერთმანეთში, ლაპარაკობთ სამოქალაქო სექტორთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, გარკვეული გადაწყვეტილებები არის, ყველაფერს ვერ იტყვი წინასწარ, იმიტომ რომ ზედმეტი მოლოდინები არ უნდა გავაჩინოთ, იმიტომ რომ ამ მოლოდინების მე არ შესრულება, შეიძლება კიდევ ახალი ტალღა მოხდეს და უარესი მოხდეს, მაგრამ შეუძლია დამშვიდდნენ, იმიტომ რომ გარკვეული ნაბიჯები ამ მიმართულებით გადაიდგება. ვეძებთ ყველაზე ეფექტურ გზას. მე არავარ დარწმუნებული, რომ ეს კომისია არის ყველაზე ეფექტური გზა. შეიძლება იყოს კომისია, შეიძლება იყოს რაიმე სხვა გზა, მაგრამ რაღაც გზა აუცილებლად იქნება მონახული. თუნდაც ის, რომ 20000 საქმე არის დღეს პროკურატურაში შესული და პროკურატურამ დააჩქაროს ამ საქმეების განხილვა და დღეს როგორც ვთქვი, უზარმაზარი ძალისხმევაა პროკურატურის მხრიდან მიმართული იმაზე, რომ რა შეიძლება სწრაფად მოხდეს ამ საქმეების დახარისხება, შესწავლა და შესაბამისი გადაწყვეტილებების. თქვენ ამას ახლა ჩემი ეთერის საშუალებით აცხადებთ, თუმცა საინტერესოა აი ამ მოშიმშილე პატიმრებთან უშუალო კომუნიკაცია თუ გაქვთ თუნდაც თქვენ ან მათი ინტერესების დამცველებთან თუნდაც. ხა ინტერესების დამცველებს ისვე ძახეთ. ხა მე და გელა ნიკოლაიშვილი მაგალითად ნახევარი საათის წინ დავშორდით ერთმანეთს და ირმაჭკადოა. ხა გუშინ ერთად ვიყავით დიდ ფორუმზე დეკემბერთან დაკავშირებით, სადაც კალბატონ ეკაბესელია და გედევან ფოფხაძე და პარლამენტის ადამიანთა კომიტეტის სრულად იყო წარმოდგენილი და თვითონ არასამთავრობო სექტორი და უფლებამოსილია იქ იყო. ამ თემაზეც ლაპარაკობდით. პატიმრებთან ყოველდღიური ურთიერთობა აქვთ ცალკე ციხის ადმინისტრაციებს და ცალკე განსაკუთრებით ახლა როცა ესეთი დღეებია, მაშინ ჯანდაცვის
სექტორს და პირადად მინისტრის მოადგილე მიდის და ხვდება ძალიან ბევრ პატიმარს ამ მიმართულებით. ანუ ეს კომუნიკაცია არსებობს თალაკვაზე. ასე რომ ხადე კომუნიკაცია არსებობს, მაგრამ ეხა ეს კომუნიკაცია ყოველთვის არ არის საკმარისი. ადამიანს უნდა ზოგისთვის კომუნიკაცია საკმარისია, ზოგს უნდა პრობლემის სწრაფად გადაწყვეტა და სწრაფად გადაწყვეტა არ ხდება. ჩვენთან ამ სტუდიაში გუშინ სტუმრად იყო სახალხო დამცველი უჩან ანუაშვილი, რომელსაც გარკვეული რეკომენდაციები აქვს საჯელახსრულების სისტემასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, თქვენ გეცოდინებათ ამ რეკომენდაციების შესახებ. მე უბრალოდ რამდენიმე მათგანზე გავამახვილებ ყურადღებას, რომელიც უჩან ანუაშვილმა სწორედ აქ აი ამ სტუდიაში დაასახელა. მისი თქმით, ძალიან ბევრი პრობლემა გამოსწორდა, კერძოდ ის, რომ აღარ ფიქსირდება წამებისა და არა ადამიანური მოპყრობის ფაქტები, რომ გადატვირთულობის პრობლემა მოხსნილია, თუმცა ეს მაყურებლების თემაზე უკვე ვისაუბრეთ. ასევე სამედიცინო პროგრამების საკითხზეც ისაუბრა, რომ აუცილებელია უფრო მეტი იყოს ასეთი და პატიმრების შემდგომი რესოციალიზაცია იყო კიდევ ერთი რეკომენდაცია. აი ამ მოსაზრებებს თუ ეთანხმებით, მაინტერესებს რა გაკეთდება ამ კუთხით და თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის უმთავრესი პრობლემა დღეს რეალურად ამ სისტემაში და თქვენ რას აპირებთ პირველი რიგის ამოცანა, რა გაქვთ, რაც უნდა გადაჭრათ? ერთადერთი შეიძლება ითქვას, რაშიც არ ვეთანხმები აფს კატეგორიულად, ეს არის, რომ მაყურებლების თუ რაღაცა კრიმინალური ავტორიტეტების გავლენა გაიზარდა მაშინ, როცა ეს არის აბსოლუტურად პირი. ამაზე ვისაუბრეთ უკვე. დანარჩენი ცხადია, პრობლემები არსებობს, იგივე ჯანდაცვის მიმართულებით, ხო? წარმოუდგენელი გარდატეხა მოხდა, აი წარმოუდგენელი გარდატეხა მოხდა, მაგრამ პრობლემა ჯანდაცვაში არსებობს ყველაზე საუკეთესო კლინიკაშიც და ყველაზე საუკეთესო დაწყობილ ჯანდაცვაში და ციხეში, სადაც ამდენი დანგრეული ჯანმრთელობა, ამდენი ფსიქიკური პრობლემის მქონე პირია, წამების გამო, ზოგი სხვა რამის გამო, ამდენი წლობით უმკურნალები ადამიანი, ცხადია, რომ ეს პრობლემა ორ დღეში ვერ გადაიჭრება და ამისთვის მაქსიმალური ძალისხმევა არის მიმართული. იგივე, თუმცა ზოგჯერ ვთქვათ, რამდენიმე დღის წინ მქონდა ფორუმი, არასამთავრობო ორგანიზაციებიც იყვნენ, სმენის წარმომადგენელიც, ბატონი ჰამარბერგი გვესწრებოდა და სხვათა შორის მაგალითად თქვა, რომ თურმე შესაძლებელი ყოფილა ესეთი გარდატეხის გაკეთება ჯანდაცვის ციხის ჯანდაცვაში და ზოგადად ციხის სისტემაში. იქ დაგვისვა კითხვა კი არა ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა კითხი, რაღაცა პრეტენზიას გამოთქვა, რომ არის პატიმარი, რომელიც მოითხოვა საავადმყოფოში გადაყვანა და ახლა შევქმნით ელექტრონული რიგი, ანუ პატიმარი მოთხოვნას აფიქსირებს, ექიმს შეხყავს ის კომპიუტერში, შემდეგ ხდება მისი განხილვა და ეს რიგი არის კომპიუტერის განსაზღვრული. თუ არის სასწრაფო, იმავე წუთში ხდება რეაგირება, თუ არ არის სასწრაფო, ჩვეულებრივად რიგი როცა მოუწევს, როცა ორ კვირაში, სამ კვირაში, სამ კვირაში დღანს ეს არ გრძელდება, ძირითადად 10 დღე ორი კვირის ფარგლებში გადახარ. და თუ ხელფერს არ დაიჭედას, როგორი ინციდენტის მოხდა? ხო და ადამიანი, როდესაც ხდება ამ ელექტრონურში, როცა უწევს მაშინ გადის და იქნებ იმას პირველი უნდაო და სასწრაფოდ რატო არ გადაკვეთო და ინგლისში შევადაროთ, დაახლოებით 4 თვე არის მოცდის პერიოდი, ჩვენთან არის 2-3 კვირა, ეს ერთი. მეორე, როგორ წარმოგიდგენთ, მართლა 125 ადამიანი როითხოვს, რომელი ბადრაგიაოა და რომელი საავადმყოფოა ამდენი ადამიანის ერთად გადაყვანას და მესამე, ზოგჯერ ცოტა ისეთ სიტყვა ვიხმარო, სასაცილო რეკომენდაციებს ვიღებ არა უჩან ანუაშვილისგან, არამედ მისი ოფისიდან. უკვე წასული არიან ისა და ერთად რომელი მოგეჩვენათ სასაცილოდ ბატონო, წასული არიან ის ადამიანები, თვითონ უჩან ანუაშვილმა მიიღო მათი გაშვების გადაწყვეტილება, მაგრამ ხელს აწერს პრევენციის მექანიზმის ხელმძღვანელი, რომ პატიმარი, რომელიც ითხოვს, რომ მას ნაკოლკა აქვს, რა ქვია ქართულად ნაკოლკას? ტატუ. ტატუ აქვს, ფრიდომ აწერია და ნუ მოკლედ ეს აწუხებს ფსიქოლოგიას და უნდა თანაც ზავალდებულებს, რომ მოუხსნას. ეხა არ თვალისწინებს სახელმწიფო პროგრამა ამას, რა როცა გამოვა გარეთ, შეუძლია მოიხსნას, ან ეხლაც შეუძლია გადაიხადოს ფული და მოიხსნას, მაგრამ სახელმწიფო პროგრამით, სახელმწიფო ბიუჯეტით, რომელიც არის იმისთვის გათვალისწინებული, რომ ვიღაცას უმკურნალოთ, ამას ვერ ვუმკურნალებთ. გასაგებია. და მეორე, ის რაც სას ვაკეთებთ დღეს ერთია, მაგრამ ის რაც დაწყებული გვაქვს, ეს ჰეპატიტის პროგრამა, მისი სკრინინგი, ეს იქნება მართლა გარღვევა ამ სისტემაში და საოცარი არც ველოდით, ვიცოდით რომ სერიოზული პრობლემა იყო, მაგრამ სკრინინგი რომელმაც დაიწყეთ, გვაჩვენა რომ
ზოგიერთ დაწესებულებაში რაღაც 50-50%-ამდე ადის დაავადებული ცეჰეპატიტის დაავადება. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ცვლად, თქვენი მოადგილე მყავდა მე სტუმრად, შესაბამისად ეს თემა ძალიან ცვლად გვაქვს განხილული. და ბოლო კითხვა მექნება, მოკლედ მიპასუხეთ თუ შეიძლება, იმიტომ რომ დრო უკვე ამოგვეწურა, სხვა სტუმრებიც ყავს დღეს ეთერში. თქვენ ბევრჯერ ახსენეთ დღეს საუბრისას ინგლისის პენიტენციალური სისტემა და რაღაც შედარებებიც გააკეთეთ, რომ იქ ასეა, მაგრამ აი ჩვენთან შედარებით ნაკლები დრო სჭირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უკეთესი საჯარო ხსნების სისტემა გვაქვს დღეს საქართველოში ვიდრე ინგლისია, ბატონ სოზარ. უკეთესი ვერ გვექნება, მაგრამ იქ როცა პატიმარმა იცის რომ 4 თვის მერე უნდა მივიდეს, ის ამ 4 თვეს ელოდება მშვიდა და ხელებს არ იჭერდეს გამნაკლისის შემთხვევის გარდა, იმიტომ რომ იქ სისტემა არის აწყობილი. აქ ეხლა რო ხდება ამ სისტემის აწყობა, შესაბამისად ფორიაკი უფრო მეტია. სულ არის მოლოდინი რომ ხوار დაბრუნდება ის ძველი დრო და ყოველას ვარწმუნებ ყველა პარტიმარსა თქვენი ეთერის მეშვეობით ველოდები. ეს ლიბერალიზაციის კურსი არ შეიცვლება, მაგრამ კანონს ყველა უნდა დაემორჩილოს. თუ ვინმე კანონს შეეწინააღმდეგება, ცხადია რომ პასუხს აგებს. ცხადია რომ ადმინისტრაცია იქნება ერთადერთი მმართველი დაწესებულებებში და ციხეებში. სხვა ვერავინ ვერ მართავს. და ვინც ამას შეეწინააღმდეგება, ის კაცრადაც აგებს პასუხს. სხვა მხრივ მაქსიმალურად ვართ ორიენტირებული იმისთვის, რომ ეს სისტემა გაადამიანურდეს და მე მგონი გაადამიანურდა კიდევაც ამაზე ვერანგვერ შემომეტავება. ძალიან დიდი მადლობა ბატონ სოზარ, რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში და გაეცით ჩვენ შეკითხვებს პასუხი. საჯარო ხსნებისა და პრობაციის მინისტრი სოზარ სუბარი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში რეკლამის დროა, რომლის შემდეგაც დღის მთავარ პოლიტიკურ თემებზე და პარლამენტში მომხდარ ინციდენტზე საუბარს დეპუტატებთან ერთად განვაგრძობთ, რომლებიც ქუთაისიდან ჩაგვერთვებიან, ასე რომ რამდენიმე წუთში ჩვენ ეთერში დაუბრუნდებით, დაგველოდეთ. ფიზიკური დაპირისპირება პარლამენტში დეპუტატებს შორის, ხელჩართული ჩხუბის მიზეზი, ოპოზიციის ბოიკოტი და უმცირესობის გარეშე განხილული ბიუჯეტი, კანონმდებლების შეფასებები და დღის მთავარი თემების ანალიზი. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია და ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი სერგო რატიანი პირდაპირ ჩართვა ქუთაისიდან. უნდა გადაფარონ ის პრობლემა, ის კრიზისი, ის მილიარდიანი გარღვევა, რომელიც არსებობს და ბიუჯეტთან მიმართებაში რომ არ იყოს განხილული. ჩვენ აქ არაურჩევი ვართ იმისთვის საქართველოს ხალხს, რომ ამ ტიპის ინციდენტებით იყოს დაკავებული და მერე მისი გარჩევებით პლენარულ სხდომაზე. პირველი სტუდია კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდა და ჩემ შეკითხვებს ახლა ქუთაისიდან ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია უპასუხებს. ქალბატონო ეკა, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. საკმაოდ მძიმე დღის ბოლოს გვიწევს მე და თქვენ საუბარი. შესაბამისად პირველ რიგში ვიდრე თქვენს უშუალოდ თქვენი კომპეტენციის თემებზე დავიწყებდეთ საუბარს, მინდა რომ დღევანდელი დღის შეფასებები მოვისმინო აუცილებლად თქვენზე და ამ ინციდენტთან დაკავშირებით კითხოთ, რომელიც დეპუტატებს შორის მოხდა. უმცირესობა ამბობს რომ ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია. თქვენ როგორ აფასებთ ამ ყველაფერს, რაც დღეს მოხდა პარლამენტში? საღამშვიდობის, მოგესალმებით თქვენს და მაყურებელს. მართლაც იყო რთული და ძალიან ემოციური დღე. დილიდანვე უცებ მართლა დაუგეგმავართ ახლა, როგორ შეიძლება რაიმე წინასწარ დაგეგმილ სქემაზე იყო სერიოზულად საუბარი. ეს იყო რაღაცა ემოციური უცებ გადასვლა განცხადებებიდან იმ ტიპის მოქმედებებზე, რაც შემდეგ ყველამ ნახა. ბროთ მინდა ერთი რამ თქვა, რომ არ არსებობს ქმედება, რომელსაც არ აქვს მიზეზობრივი კავშირი და არ არის გამომდინარე რაღაც კონკრეტული თემიდან და პრობლემიდან. ასე რომ ეს არ იყო ესე სპონტანურად, ესე ვთქვათ, უმიზეზოდ მომხდარი რამ. სამწუხაროდ ამ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზები და ეხა შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი. ეს ის რომ არ არის, თუმცა მე მაინტერესებს კი საცქერი, როდესაც პარლამენტში უმცირესობა ითხოვს რეაგირებას ამ თემასთან დაკავშირებით. რეაგირებას ითხოვს უმცირესობა ამ თემასთან დაკავშირებით. როგორ აპირებთ უმცირესობის მობრუნებას დარბაზში, მათ შემობრუნებას, მათ ბოიკოტი გამოუცხადეს დღეს ხდომას? პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, რომ ის გამართავს კონსულტაციებს ამ საკითხზე
მხარეებთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ მოიძებნება ფორმა, რომლითაც შესაძლებელი გახდება, რომ ასეთი მეთოდით არ მოხდეს გამოხატვა წუხილის და სიბრაზის და იმედი მაქვს, რომ მართლაც სხვა შემთხვევებში აღარ გვექნება საქმე მსგავს ინციდენტთან. მე უბრალოდ მართლაც მესმის ადამიანურად რა წინწრები მაპროვოცირებელი გარემოებებით უძღვის ხოლმე და დღესაც უძღოდა ასეთ შემთხვევას. ასე რომ მაღალი ემოციური ფონი ზოგადად ჩვენსა და პოლიტიკურ ოპონენტებს შორის და ამას აქვს თავისი ბუნებრივი მიზეზები. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ერთ მხარეს საყვედური და სამდურავი თმა არ იქნება სამართლიანი და უნდა დავინახოთ უფრო სიღრმისეულად პრობლემა, მაგრამ ეხლა მთავარია, რომ ამის გაგრძელება არ მოხდეს და მართლაც პარლამენტი არ არის ის ადგილი, სადაც შეიძლება ესე მუშტიკებით გამოვხატოთ ჩვენი ემოციები, აქ დებატი და ესე ვთქვათ პოლიტიკური შერკინება სიტყვიერი არის ის იარაღი, რომლითაც უნდა შევეცადოთ ჩვენი საქმეს თვალს. და აი როგორ უნდა მოხდეს ამ დებატების კარგი ერთ კითხვასაც და დავსვალ ამ თემასთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარესთან გაგრძელება. კარგი, თალბატონო ეკა, მაშინ გადავიდეთ უკვე სხვა თემაზე, განცხადება. ხო, მე რთულია უკრაინასთან დაკავშირებით განცხადება, რომელიც მიიღო პარლამენტმა და რუსეთის საკითხი, რუსეთის როლი, კვლავ უთანხმოება და ასთა სხვადასხვაობა, ეს უკვე მეორედ ხდება პარლამენტში, როდესაც აი ეს თემა იწვევს ასთა სხვადასხვაობას და უთანხმოებას. მე მაინტერესებს, რატომ არის აი ეს რუსეთის როლის ნეგატიური აღნიშვნა თქვენი გუნდისთვის ასეთი მიუღებელი და რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი თქვენი აზრით ეს ოპოზიციისთვის? ეს ამ განცხადებაში ძალიან კარგად ჩანს, ანუ ზოგადად მიდგომა აკადემიური, სწორი, დიპლომატიური, პოლიტიკური და იმ კონტექსტის გაგრძელება, რომელიც საერთო ევროპული ხედვაა და საერთაშორისო ორგანიზაციების ხედვა. ჩვენ განცხადებაში დღეს, რომელზედაც პარლამენტმა იმჟელა და მხარი დაუჭირა, ჩანს, რომ ჩვენ ღიად გამოვხატავთ მხარდაჭერას ჩვენი მეზობელი და მეგობარი ქვეყნის, უკრაინის ხალხის სუვერენული არჩევანისადმი და მათი არჩევანი არის საპატივცემულო. ასევე ვთქვით, რომ მიუღებელია ძალის გამოყენება, როდესაც საქმე გვაქვს მშვიდობიან აქციასთან და ვთქვით ისიც, რომ ამ არჩევანში ევროპული გზისკენ სვლაში ჩარევის უფლება არ აქვს არც რუსეთს და არც სხვა ნებისმიერ სახელმწიფოს. ხა, ჩვენი ოპონენტების ნაციონალური მოძრაობის მე ვიტყოდი უკვე კაპრიზი და ახირება, რომ ჩვენ ლანძღვაგინების ორიანტელი ავტეხოთ განცხადებაში და მხოლოდ რუსეთზე ვილაპარაკოთ. ესე რა, რუსეთს არა აქვს ჩაერიოს და სხვა ქვეყანას აქვს უფლება ჩაერიოს, როდესაც სუვერენულ არჩევანს აკეთებს რომელიმე ერი? ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ არც მას და არც სხვას არ უნდა ქონდეს აქ ჩარევის უფლება და ხალხმა გამოხატოს ეს ხება. სხვა ქვეყანა რა შეიძლება იყოს? რომელი ქვეყანა შეიძლება იყოს? ქალბატონო ეკა, მაში როდესაც საუბრობთ უკრაინაზე. ეს ქვეყანა, რომელიც ხო, მაგრამ ნებისმიერი ზოგადად ჩვენ ლაპარაკობთ ზოგად საფრთხეზე, ვახსენეთ რუსეთიც და ვთქვით ზოგადი ფორმულა, რომელიც მე ვფიქრობ არის ეთიკური და დიპლომატიური კონტექსტი. და თუ ეხა ჩვენ ისე უნდა ვიმეტყველოთ, როგორც ეტყველებს ბარამიძე ან სააკაშვილი ან მათი გუნდის რომელიმე წევრი, არ გვაქვს ჩვენ ეს არც ეს ლექსიკა, არც ეს გზა, რომელიც მათ გაიარეს უკვე და მიგვიყვანეს იქამდე, რომ ქვეყანა დააქციეს და არ მოგწონს და არც ხალხს არ მოწონს ეს და მე მგონი ეს არჩევანთაც დადასტურდა. ამიტომ მუდმივად ამაზე მანიპულირება და შეურაცხყოფელი ფორმებით ხაზგასმა, რაც დღეს ხდებოდა იგივე განცხადებების დროს, რომ თქვენ რუსეთს უწვევით და რაღაცა ხოხავთ და ელოლიავებით და რაღაც ათასგვარი უმსგავსი ფორმით გამოხატვა საკუთარი პოზიციის, რაც სისუსტის და არის უმეცრების მანიშნებელი. არ არის ეს მისაღები ფორმა და ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა, რომელიც ამ ლექსიკით უნდა საუბრობდეთ. პოზიცია განცხადებაში ძალიან კარგად არის გამოხატული და გამგები გაიგებს და ეხა მათ თუ ეს არ მოწონთ უკაცრავად, მაგრამ მათი გემოვნების მიხედვით ჩვენ პოლიტიკურ დღესასწაულს ვერ შევაწყებთ.
ქალბატონო ეკადა კიდევ ერთი თემა, რომელიც დღეს პარლამენტში ასევე მთავარი იყო, ბიუჯეტის განხილვა და ბიუჯეტი მიიღო დღეს პარლამენტმა, თუმცა ეს მოხდა ოპოზიციის, ანუ უმცირესობის გარეშე, რამდენად მოხერხდა და მათ ძალიან ბევრი კითხვა ჰქონდათ ბიუჯეტთან დაკავშირებით, რამდენად მოხერხდა მათი არყოფნის კომპენსირება და დაისვა თუ არა კრიტიკული შეკითხვები უმრავლესობის მხრიდან ბიუჯეტთან მიმართებაში? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. როდესაც ქვეყნის ბიუჯეტის საკითხი იხილება პარლამენტში, როგორი გაბრაზებულიც ან როგორი ვთქვათ პოლიტიკური პოზაც არ უნდა ქონდეს არჩეული, როდესაც ხარ პარლამენტის წევრი, ვახარ ვალდებული და მით უმეტეს პოლიტიკურ ჯგუფს წარმოადგენ, ხარ ვალდებული, რომ ამ მნიშვნელოვანი საკითხის დისკუსიაში მიიღო მონაწილეობა. ეს არის პასუხისგებლობისაგან გაქცევა და თავის არიდება და მე ვფიქრობ, რომ ეს მათთვის როგორ ჩანს უფრო მისაღები იყო. ჩვენ მოგვიხდა ყველა მნიშვნელოვან საკითხზე კითხვის დასმაც, კომენტარების გაკეთებას, მოსაზრებებით. მე მნიშვნელოვანი რამიდა გამოყო, ჩვენ დავამტკიცეთ მომავალი წლის ბიუჯეტი, სადაც იზრდება ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება, განათლების სამინისტროს დაფინანსება და შრომის, უკაცრავად, სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსება და შრომის, სოციალური ჯანდაცვის, ეს არის ხელფასების, ასევე რამდენიმე ესეთი მნიშვნელოვანი საკითხის, როგორიც არის 500 ლარიანი ყოველთვიური შემწეობის დანიშნა ომში და საბრძოლო მოქმედებებში დაღუპული პირებისთვის, ეს არის 45 ლარიანი შემწეობები, რომელიც ორმაგდება დევნილებისთვის, ანუ სოციალური მიმართულებით იმ სამინისტროებს ეზრდება დაფინანსება და მნიშვნელოვნად ეზრდებათ, რომელმაც ძირითადად უნდა გაუწიოს, ესე ვთქვათ, გაუმკლავდეს იმ გამოწვევებს, რომელიც სოციალური კუთხით არსებობს. ეს ძალიან კარგია. კარგია ის, რომ ბიუჯეტში ეს ჩრდილოვანი მუხლები აღარა გვაქვს, როგორ გებულობდით ხოლმე რაში რა იხარჯებოდა და არ მოგწონთ ამ ბიუჯეტში, ქალბატონო ეკა, არის რამე ისეთი, რაც არ მოგწონთ და რისი შეცვლაც გინდოდათ, მაგრამ არ შეიცვალა? მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა უკეთესია, როცა საუბრობ მაგალითად რეგიონებზე და როცა განსაკუთრებით მაჟორიტარები ცდილობენ, რომ თავენთი ამომრჩევლების და საარჩევნო ოლქების, ქალაქების თუ რაიონების ინტერესები მეტად დაიცვან, ბუნებრივია ჩვენ გვინდა, რომ იყოს შესაძლებელი უფრო მეტად იყოს ბიუჯეტის რესურსი გადანაწილებული რეგიონებზე. მე მაგალითად დღეს ჰქონდა საუბარი ფინანსთა მინისტრთან და ძალიან გამიხარდა, რომ ის გამოეხმაურა დადებითად ჩემს თხოვნას და რეკომენდაციას, რომ აი ფინანსთა სამინისტრომ და მთავრობამ სამეგრელოში არის ტრანსფერით გათვალისწინებული თანხები, რომელიც ფონდში მაგალითად ვერ აითვისეს წელს თავის დაუდევრობის გამო და ეს ფული რომ უკან არ დაბრუნდეს, თხოვე რომ ბიუჯეტის გათვალისწინებული იყოს, რომ შემდეგი წლის თვის გამოიყენონ მათ. დაემატოს ქალაქს, ამ დარჩეს ეს თანხა და გამოიყენებენ და ამ საკითხზე მივიღე ძალიან დადებითი პოზიტიური პასუხი ფინანსთა მინისტრისგან, რომ გამომდინარე ქალაქის სტრატეგიული მნიშვნელობიდან და არსებული პრობლემებიდან ის აი ამ დარჩენილ აუცვისებელ თანხას, ეს არის რამდენიმე მილიონი, ქალაქს დაუტოვებს და მე ვფიქრობ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. უკვე გადავიდეთ. ეს ალბათ სხვა შემთხვევებში, რა თქმა უნდა, გაანალიზდება და უშუალოდ თქვენი კომპეტენციის თემაზე გადავიდეთ. ეხლა თქვენ გქონდათ საზოგადოება ჩააბარეთ ანგარიში, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ანგარიში. მე მაინტერესებს რა მთავარ პრობლემებზე გაამახვილეთ თიკ ყურადღება. თუ შეგიძლიათ, რომ ეს რა თქმა უნდა მოკლედ ჩამოთვალოთ, იმიტომ რომ ამაზე ვცლად ვერ ვისაუბრებთ რა თქმა უნდა, და რა პრიორიტეტები დასახეთ სამომავლოდ, რა არის მნიშვნელოვანი, რა დაინახეთ თქვენ აი ამ კუთხით, რაზე უნდა გააქტიურდეს უფრო მუშაობა? პირველი, შევაფასეთ საკმაოდ დიდი სამუშაო, რომელიც ამ წლის განმავლობაში შესრულდა. ეს არის მთელი პარლამენტის მუშაობის ნახევარი თითქმის, რომელიც კომიტეტმა, ჩვენმა კომიტეტმა იტვირთა. ეს იყო რეკორდული მაჩვენებელი საჩივრების და განცხადებების, 13000-მდე ავიდა ამ კორესპონდენციის რაოდენობა და ჩვენ გაუმკლავდით, რომ მათი 90% უკვე რეაგირებულია და უკვე გადანაწილებულია შესაბამის სტრუქტურებში კონკრეტული გადაწყვეტილებების მისაღება და ველოდებით ბევრ საკითხზე პასუხს. ეს არის აი მთლიანობაში შევაფასეთ
რომ აი ძველი მემკვიდრეობა, რომელიც საკმაოდ ძინეთვისა დააწვა კომიტეტს, ამ ყველაფერმა ასახოპოვა კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. ჩვენ ბევრ ამის გაკეთება მოვასწარეთ, მათ შორის კანონის ლიბერალიზაცია, ამნისტია, საშელახსრულების აცებულებებში რეფორმები და ასე შემდეგ, იგივე სასამართლო სისტემაში მედიის გახსნა, მედიისთვის დარბაზების გახსნა და ასე შემდეგ, მაგრამ გამოვყავით შემდეგი წლის პრიორიტეტები. აი მაგალითად ძალიან სერიოზული გამოწვევაა და ეს იყო ბატონი ჰამერბერგის რეკომენდაციაში, რომ ინსტიტუტები, დემოკრატიული ინსტიტუტები გავაძლიეროთ ჩვენ და შევქმნათ ისეთი სისტემა, რომელიც იქნება უკვე დაფუძნებული არა პიროვნების, ვთქვათ, კონკრეტულ პოლიტიკურ ნებაზე, არამედ თავისთავად ეს იმუშავებს, როგორც ხელისუფლების დანაწილების პრინციპიდან გამომდინარე არის. ინსტიტუტების გამყარება, შიდა კონტროლის, კონკრეტული სამინისტროების, საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება ანგარიშვალდებული ორგანოების მიმართ და აი ეს ფუნქცია პარლამენტმა განსაკუთრებით, როცა საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელზე გადავდივართ, უნდა იკისროს. ძალიან სერიოზული გამოწვევა იქნება შემდეგი ეტაპისთვის იმ უფლებების აღდგენა, რომელიც წლების განმავლობაში იყო ფეხქვეშ გათელილი, ათასობით ადამიანი, რომელიც დაზარალდა და უნდა გახდეს შესაძლებელი სისტემურად დალაგდეს. ეს კონკრეტული დარღვევები, აი ჩვენ ეს ინფორმაცია შევთავაზეთ უკვე სამინისტროებს, ანუ აღმასრულებელ ხელისუფლებას და სადაც შეგვიძლია რომ ჩავერიოთ და ამ უფლებების აღდგენა მოახერხოთ, ეს უნდა მოხდეს. რაც ეხება მართსაჯურების აღდგენის კომისიას, ხარვეზების დაადგენის კომისიას, ქალბატონო ეკა, რომელსაც ხმაური გამოიწვია აი ამ კომისიის თემამ, როგორ აპირებთ აი ამ პრობლემის გადაჭრას? ამაზე თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული მოსაზრებები უკვე, ან თუ ჩამოყალიბდით და მიმართულებით შესაძლოა შეიქმნას ამგვარი კომისია? ძალიან ბევრი პატიმარი შიმშილობს დღეს საპატიმროში ამ მოთხოვნით. და მე ყოველას მინდა მივმართო, რომ ეს ფორმა ალბათ არის არა შესაბამისი ალბათ იმ მიზნის მისაღწევად, იმიტომ რომ მათ ჯანმრთელობა ისედაც შერყეული იყო მთელი ამ წლების განმავლობაში, რაც გამათ გადაიტანეს ასა ჯოჯოხეთო პირობებში და ბუნებრივი შიმშილობა არ არის საუკეთესო გამოსავალი. ამიტომ მე მინდა ყოველას ურჩიო, რომ ეს ძალიან აკლებად არ გამოიყენონ, თუმცა ეს მათი უფლება, მაგრამ მე ნამდვილად არ ურჩევდი ყოველდღე მომდის ინფორმაცია ამ შიმშილობასთან დაკავშირებით. თქვენთან შეხვედრასაც ითხოვენ ისინი, ქალბატონო ეკა, და აპირებთ თუ არა რომ შევხვდეთ აი ამ მოშიმშილე პატიმრებს? კი, ვაპირებ, ვაგრძელებ. მე მაქვს მუდმივად მაქვს შეხვედრები, მქონდა რამდენიმე მათგანთან შეხვედრა, შემდეგ კვირაში როდესაც არ იქნება სესიები, ვაპირებ მეც და ჩვენი კომიტეტის სხვა წარმომადგენლებს, ჩვენ ინა კვირაში ჩვენი კომიტეტის წარმომადგენლები იყვნენ გეგუთის კოლონიაში და შეხვდნენ რამდენიმე მოშიმშილე პატიმას. ყველა სურს რომ აი მისი საქმე გადაიხედოს. ბევრი არის ისეთი საქმე, რომელსაც ჩვენ უკვე გავაკეთეთ რეკომენდაცია და გაუგზავნეთ პროკურატურას, სადაც გამოძიება არის დასაწყები და ეს კონკრეტული ფაქტებია შესასწავლი, რომელსაც მიუთითებენ რომ აწამეს ის წინა ხელისუფლების პერიოდში იყო გამოძალვა ჩვენებების და ძალიან ძიმე ფაქტებზე ყვებიან. ძალიან დიდ ნაწილზე რეაგირება გავაკეთეთ. ეხლა სწავლობთ დაახლოებით არის 300-ზე მეტი საქმე კონკრეტული, რომელზედაც კონკრეტული დასკვნები და რეკომენდაციები გვექნება და აქ საჭირო იქნება უკვე პროკურატურის დახმარება, რომელმაც უნდა დაიწყოს ამ ფაქტების შესწავლა. ჩვენ ამ გზით უნდა ვიაროთ. ეს ძალიან რთული თემაა, იმიტომ რომ ეკა ეს უკავშირდება 10,000-ობით ადამიანის საკითხს. მასშტაბი ძალიან დიდია. ხა წარმოვიდგინოთ, 9 წლის განმავლობაში ვინც კი გასამართლდა, თითქმის ყველა ამბობს, რომ უკანონოდ გაასამართლეს და უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ რაღაც სისტემაში ეს მოექცეს. ვიფიქროთ იმაზეც, რომ სასამართლო დღეს რამდენად არის მზად განსაკუთრებით იგივე მოსამართლეები, რომლებმაც ეს საქმეები თავი დროზე განიხილეს. და აი სასამართლო ახსენეთ, მე მინდა რომ მოვასწრო კიდევ ერთი კითხვის დასმა, ქალბატონო ეკა. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციებით საუბრობენ ამაზე, მათი ანგარიშიც მოხვდა აი ეს თემა, რომ პრობლემური საკითხი არის კლავეს უკანონო მოსმენების თემა, ის რომ ძალოვან სტრუქტურებს ჯერაც აქვთ უკანონო თვალთვალის განხორციელების შესაძლებლობაო, ამბობენ ეს არასამთავრობოები. აი როდის აპირებთ პარლამენტში საკანონო ამ
სამართლებრივ დონეზე. Ამ საკითხის ისე გადაწყვეტას, რომ აღარ დარჩეს არანაირი კითხვის ნიშანი, რომ აი მართლაც მხოლოდ სასამართლო სანქციით მოხდეს თუ ამის საჭიროება იქნება, რა თქმა უნდა, ასეთი თვალთვალის განხორციელება და რომ რეალურად იყოს დამტკიცებული, რომ ეს რაღაც აუცილებლობით არის განპირობებული. ეს არის ძალიან სერიოზული თემა. მინდა ვთქვა, რომ პირველ რიგში ისმის ამის თაობაზე განცხადებები, მაგრამ მართალი გითხრათ, ეს რაღაც თეორიულად მესმის, რომ არსებობს საფრთხე, რომ მოსმენები ხორციელდება უკანონოდ, მაგრამ რაღაც კონკრეტული ხელჩასაჭიდი, რაიმე გარემოება მე პირადად არ მაქვს და არც არავის არ უთქვამს, რითი შეიძლება ეს დავადასტუროთ. ზოგადად ასეთ ტიპის აგზავნა, რა თქმა უნდა, დღესაც არსებობს კანონში, რომ არ შეიძლება სასამართლოს კონტროლის გარეშე მიყურადება, მოსმენა და ასე შემდეგ. პარლამენტში იყო ინიცირებული საკანონმდებლო პაკეტი აღნიშნულთან დაკავშირებით და შემდეგ ის კონსულტაციებისთვის გაგრძელდა მასზე მუშაობა. მე ვიცი, რომ გარკვეული ჯგუფი მუშაობს და ალბათ საბოლოოდ ჩამოყალიბდება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და სხვა სტრუქტურებთან ერთად, სადაც არასამთავრობოებიც იქნებიან ჩართულები, რომ პარლამენტმა კიდევ უფრო გაამკაცროს, რომ არ მოხდეს არანაირი გამონაკლისი უკანონოდ მოსმენების და პირად ცხოვრებაში უკანონო ჩარევის. ეს არის სრულიად დაუშვებელი. მე არ ვიცი კონკრეტული ფაქტი, თუ მსგავსი რა ხდება, თუ ესეთი რამ არის და ვინმე წააქეს ინფორმაცია, ალბათ კონკრეტულად უნდა ითქვას და დარწმუნებული ვარ, რომ შესაბამისი რეაგირებაც მოყვება. არის საჭირო გამკაცრება, ვიმსჯელოთ უნდა ამასა და მიუბრუნდებით ალბათ იმ საკითხს, როგორც კი სამუშაო ჯგუფი დაასრულებს იმ კანონპროექტზე მუშაობას. გასაგებია. სხვაგვარად თეორიულად ამას საუბარი ცოტა რთული იქნება. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ეკა, იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. კლავ რეკლამა გადაცემაში, რეკლამის შემდეგ უკვე ჩვენი სტუმარი ასევე ქუთაისიდან უმცირესობის წარმომადგენელი იქნება, ასე რომ დაგველოდეთ. პირველ სტუდია კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდა და ჩვენ შეკითხვებს ახლა საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელი დეპუტატი სერგო რატიანი უპასუხებს. ბატონ სერგო, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მერთვებით პირდაპირ ეთერში საკმაოდ მძიმე დღის ბოლოს. მოგესალმებით. ბატონ სერგო, რა თქმა უნდა, საუბარს თქვენთან დავიწყებ დღეს მომხდარი ინციდენტის თაობაზე. მინდა თქვენი შეფასება მოვისმინო. თქვენ უკვე აღნიშნეთ ოპოზიციამ, რომ ეს იყო პროვოკაცია და დაგეგმილი პროვოკაცია. რატომ ფიქრობთ ასე, რომ ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია თქვენს წინააღმდეგ? დღევანდელი დაპირისპირება უკავშირდება რამოდენიმე საკითხს და რამოდენიმე პრობლემას. პირველი ეს არის ის საკითხი და ის თემა, რომელიც დღეს მჯდომარეობა მიდიოდა პარლამენტში. სხვა შემთხვევით არამარტო დღეს, არამედ წინა სესიაზეც. ეს არის უკრაინის საკითხი და რუსეთის ჩართულობა ამ საკითხში, ამ პრობლემაში. უნდა ჩვენ გვახსოვს ალბათ, რომ წინა სესიაზე ჩვენ ოპოზიციამ დავაყენეთ საკითხი იმის თაობაზე, რომ პარლამენტს მიეღო განცხადება, რომელიც ხარს დაუჭერდა უკრაინელ ხალხს და ხაზს გაუსვავდა იმას, რომ რუსეთი არ უნდა ჩაერიოს ამ პროცესებში და შეშფოთებას გამოყატავდა რუსეთის ქმედებებთან მიმართებაში. და სწორედ ეს საკითხი ხდება ხოლმე გარკვეულწილად იმის მიზეზი, რომ არ ხერხდება მაინც ამ ერთობლივი განცხადების მიღება, გულისხმობ ოპოზიციისა და უმრავლესობის ერთობლივი განცხადების მიღებას, თუმცა დღეს მიიღო პარლამენტმა. დიახ, მაგრამ დიახ, მნიშვნელოვანია გავიხსენოთ, რომ როდესაც ჩვენ საკითხი დავაყენეთ და განცხადების ტექსტი დავდეთ, უმრავლესობის მხრიდან არ იყო უბრალოდ არანაირი ალტერნატივა წამოყენებული და მეტიც, მე შეიძლება არ დავეთანხმო, მაგრამ გარკვეულწილად გავიგო, ასე ვთქვათ, სიფრთხილე, რომელსაც იჩენს უმრავლესობა, როდესაც უბრალოდ არ ეთანხმება, ან თავს იკავებს, ასე ვთქვათ, ამ საკითხის განხილვაში, მაგრამ პრობლემა მდგომარეობს
მდგომარეობს იმაში, რომ ორი კვირის წინ განცხადება უკრაინის შესახებ განცხადების დროს 31-მა დეპუტატმა უმრავლესობიდან მისცა ამ რეზოლუციას წინააღმდეგი. ეს არის შემაშფოთებელი, ეს არის იმის დასტური, რომ უმრავლესობაში ძალიან მკვეთრად ჩამოყალიბებული პრორუსული პოლიტიკის ფრთა არსებობს. არის ფრთა, რომელიც უბრალოდ, ასე ვთქვათ, ვფიქრობ, არის უფრო დაბალანსებული, მაგრამ არის ფრთა, რომელიც უბრალოდ შეშფოთებას იწვევს. 31-მა ადამიანმა ორი კვირის წინ, ასე ვთქვათ, წინააღმდეგი მისცა რეზოლუციას, რომელიც ხარს უჭერდა უკრაინელი ხალხის ტოვას ევროპისაკენ და იმ ჩვენ რეზოლუციას არ იყო არანაირი შენიშვნა უბრალოდ წინააღმდეგობა. ამის შემდეგ თქვენ იცით, რომ გამითარდა მოვლენები, ჩვენ ვიყავით კიევში. ერთ-ერთი თავარდი მოქმედი პირი ამ დროის განმავლობაში და კიევში იყო გია ბარამიძე, რომელიც დაუღალავად მართლა ამ კვირის განმავლობაში მართლაც ჩვენ ვიყავით არაერთ გადაცემაში უკრაინაში. გია გამოვიდა მეიდანზე სიტყვით და უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ იქ ყველგან აღნიშნავდით, რომ ჩვენ არ წარმოვადგენთ მხოლოდ ერთძალას, ჩვენ არ ვიყავით, არ წარმოვადგენთ მხოლოდ ოპოზიციას და ჩვენ ამბობდით, რომ უკრაინელ ხალხთან დგას მთელი ქართველი ხალხი. აი ამის მერე ეს დღევანდელი თუ შეიძლება ითქვას ინციდენტი იყო პასუხი იმაზე, თუ რა გააკეთა გია ბარამიძემ ამ ერთი კვირის განმავლობაში, როდესაც ის ამბობდა არა იმას, რომ უბრალოდ ოპოზიცია დგას, თქვათ, ქართული ოპოზიცია და ნაციონალური მოძრაობა დგას უკრაინელ ხალხთან. რამეც ის ამბობდა, რომ დღეს არა აქვს მნიშვნელობა და ჩვენ ყველა ვამბობდით, თქვათ, შორის, რომ მეც გიორგი ვაშაძეს, დათო საყვარელიძეს ჩვენ ვამბობდით, რომ დღეს ქართული ხალხი დგას თქვენ გვერდეთ, არა აქვს მნიშვნელობა ვინ ჩამოდის და ვინ არ ჩამოდის. ბატონ სერგო, თქვენ ამბობთ, რომ ეს იყო პასუხიო აი ამ ყველაფერზეო, რაც მთელი ამ ხნის განმავლობაში გავაკეთეთ ჩვენ ნაციონალურ ერთი დეპუტატის მიერ გაცემული ამგვარი პასუხი, თუ ეს იყო მთელი უმრავლესობის პასუხი, როგორ გონიათ? მე უნდა ვთქვა, რომ მე ვერ ვიტყვი მთელ უმრავლესობაზე. პასუხისგებლობა რასაკვირველი პოლიტიკური უნდა იყოს მთელ უმრავლესობაზე, მაგრამ მე უბრალოდ რა ხედავ, რომ იქ 31-მა ადამიანმა მისცა წინა კვირას, ასე ვთქვათ, წინააღმდეგი აი იმ ჩვენს წერილს. დღეს კი იყო უბრალოდ დღეს საკითხი ის საკითხებზე, რაზედაც ისაუბრა ბატონმა ჯაჭვლევმა, საერთოდ არ იყო კავშირში იმ პრობლემებთან, რაზედაც დღეს იყო განხილვა. Да. მან აიღო და იმ ადამიანს, რომელიც ამ ერთი კვირის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებდა და ისაუბრა ქართული ხალხის ღირსეულს. იმიტომ რომ უკრაინაში უნდა ვიცოდეთ, რომ უკრაინაში მეიდანზე დღეს წყდება არა მხოლოდ უკრაინის ბედი, იქ წყდება უშუალოდ საქართველოს ბედი და მთელი პოსტსაბჭოთა სივრცის ბედი და სწორედ ჩვენი უსაფრთხოების პრობლემა დღეს წყდება მეიდანზე. რა ჩვენ ამაზე აუცილებლად ვისაუბრეთ, ბატონ სერგო? მე მინდა რომ ეს ინციდენტი ამოვწეროთ. დამარცხდება ესა. ამის შემდეგ არა, რა რეაგირებას ელით პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, უმრავლესობის მხრიდან, ესეც მინდა მომისმინოთ. სწორედ თავდასხმა იყო გია ბარამიძეზე, ხო? სწორედ თავდასხმა იყო, სწორედ გია ბარამიძეზე იყო პირდაპირ თელი ეს გამოსვლა მოწყობილი, ესა იყო გია ბარამიძე და მე ამიტომაც ვამბობ, რომ ეს იყო პროვოცირება სწორედ აი ამ პრობლემასთან მიმართებაში, რომ გადაეფარათ ერთი კვირის შემდეგ, როდესაც გაირკვა, რომ აბსოლუტურად სხვანაირად მიდის და მთელი საერთაშორისო საზოგადოება გვერდში დაუდგა უკრაინელ ხალხს. ამის შემდეგ უბრალოდ უნდოდოთ გადაეფარათ და აგრესია გაუჩნდათ, ეს თქვა. მიპასუხეთ თუ შეიძლება? აი ხა ჩემ შეკითხვაზე, რა რეაგირებას ელით, ბატონ სერგო, გესმით ხო ჩემი ხმა? რა რეაგირებას ელით პარლამენტის თავმჯდომარისგან? მან შეაფასა დღეს გარკვეულწილად უკვე მომხდარი ინციდენტი, რას ელით თქვენ? ჩვენ ნახეთ შეფასებები, ჩვენ მივიჯერეთ ამ შეფასების შესახებ. პირველი შეფასება რბილად, რო ვთქვათ, ნუ იყო, ასე ვთქვათ, ფლატ, მე ვერ ვიტყოდი, რომ იყო ადეკვატური, თითქოს ასე ვთქვათ, ჩვენ საბავშვს ვეძებდით, რომ ბიუჯეტის განხილვაზე არ მიგვიღო მონაწილეობა. ბიუჯეტში იმ ხელა პრობლემებია ბიუჯეტთან დაკავშირებით, რომ ასე ვთქვათ, პირიქით დღეს ჩვენ ყველგან ვაცხადებდით და ვლაპარაკობდით და არ გაუბრუნდით ამ თემას, რომ ის რაც ხდება დღეს ბიუჯეტში არის ძალიან მძიმე მდგომარეობა და ბუნებრივია პირიქით იქ
ყოფილა ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი. ამიტომ პირველი რეაგირებები მართალია ბატონმა დავითმა გააკეთა საკმაოდ მკვეთრი შეფასებაც, მაგრამ ამის შესახებ ჩვენ ვიჯერებთ და მივიღებთ ჩვენს გადაწყვეტილებას. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც ხდება და არაერთხელ მოხდა, ამასთანაც თქვენ იცით, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე სულიად არაადეკვატურად მიაყენა შეურაცხყოფა პარლამენტარებს და როგორც ის იქცეოდა, ეს იყო არაადეკვატური და საერთოდ უმრავლესობის რიგი წევრების ქცევა არის სრულიად არაადეკვატური და დღეს კიდევ ის რასაც აკეთებდა ჯაჭვიანი, ეს იყო პირდაპირ კუთხური შუღლის გაღვივების მცდელობა, ეს იყო კრიმინალის დაცვა და კრიმინალის მხარეს დადგომა და შეუძლებლობა ადამიანზე, რომელმაც თქვათ სვანეთში დაამყარა წესრიგი და ის რაც დღეს არის სვანეთში, რაც გაკეთდა მთელი ამ დროის განმავლობაში, როდესაც ნაცვლად იმისა, რომ 10 საათი უნდებოდა ადამიანი იქ ჩასვლა, დღეს უნდება გაცილებით ნაკლები, ნაცვლად იმისა, რომ გაკეთდა ინფრასტრუქტურა, რამდენი რამე გაკეთდა სვანეთში და სვანეთი არის მართლა დაცლილი კრიმინალისაგან და არის ადამიანები მშვიდად ცხოვრობენ და მთავარი რაც ქართველებისათვის და რაც ის არის დამახასიათებელი, რომ მის სტუმარს არავინ არ შეეხება, ეს არის სწორედ გია ბარამიძის დამსახურება. კარგი, თუმცა განსხვავებული პოზიციები აქვს ამასთან დაკავშირებით და დღეს სწორედ ამაზე იყო ეს შეხლა შემოხლა პარლამენტში. მოდით მე მინდა უკვე სხვა თემებზე გადავიდეთ. ბიუჯეტის თემა, რომელიც თქვენ თვითონაც ახსენეთ, დღეს მიიღო პარლამენტმა ბიუჯეტი, ცნობილია რა თქმა უნდა, რომ უმცირესობას ჰქონდა ძალიან ბევრი შენიშვნა ამ ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით. აი რა კონკრეტული შენიშვნები გაქვთ თქვენ ბიუჯეტთან და ასევე მაინტერესებს, მაინც რამდენად სწორი იყო ეს ბოიკოტი, მაშინ როდესაც ბიუჯეტის განხილვა იყო დაგეგმილი ხდომაზე? მართალი გითხრათ, ჩვენ მქონდა ამის შესახებ ამის თაობაზე მსჯელობა და გარკვეულწილად კამათი, შევსულიყავით თუ არა ბიუჯეტზე. ჩვენ რასაკურველია პირველ რიგში გვაინტერესებდა ბიუჯეტი, მაგრამ ის ქმედებები და ის საქციელი, რაც დღეს ვთქვათ, რაც ხდებოდა საერთოდ პარლამენტში, ამის ჩვეულებრივად გატარება, ამაზე არ რეაგირება უბრალოდ არის შეუძლებელი, იმიტომ რომ ეს არ არის ან ერთ დეპუტატზე, ან ერთ პარტიაზე მიტანილი შეტევა, ეს არის შეურაცხყოფელი ქართული პარლამენტარიზმისათვის და საერთოდ ქართული პარლამენტისათვის. ეს არის რა შეხება ბიუჯეტს, ბატონო სერგო, რა შენიშვნები გაქვთ, აი თავარი შენიშვნები ბიუჯეტის მიმართ? მთავარი შენიშვნები არის ის, რომ ეს ბიუჯეტი არ არის მიმართული განვითარებაზე. ეს ბიუჯეტი, ამ ბიუჯეტში თქვენ წარმოიდგინეთ, მთელი 9 წლის განმავლობაში, 10 წლის განმავლობაში პირველად არიზდება ხელფას, არიზდება პენსია, არიზდება როგორც თქვენ იცით, პოლიციელების ხელფასი, არიზდება ჯარისკაცების ხელფასი, მასწავლებლებს არიზდებათ ხელფასი, უნივერსიტეტებს წელსაკლებად 10 მილიონი და შაშან უკვე დააკლდა დაახლოებით 8 მილიონი. პრობლემებია ძალიან ბევრი მიმართულებით, რას თავარია ოპოზიციის, რა ქვია, ხელისუფლება იმისათვის, რომ თავისი ვალდებულებები შეასრულოს, ესე იგი 1.600.000-მდე ზდის ვალს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ რამ მდგომარეობაში არის საერთოდ ჩავარნილი ამ ერთი წლის განმავლობაში ქართული ეკონომიკა. 2003 წელს, როდესაც მოვიდა ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში, მაშინ 800 მილიონი იყო საერთოდ ბიუჯეტში. თუმცა აი ამ ვალთან დაკავშირებით, ბატონ სერგო, მთავრობა ამბობს, რომ ამ ვალის სანაცვლოდო თქვენი ხელისუფლების დროს არსებული საგარეო ვალის დიდი ნაწილის გასტუმრება მოხერხდებაო? ჩვენი ყოველთვის, როდესაც ჩვენ ჯერ ეს ერთი ამხელა ვალები არასოდეს არ იყო, თან ისინი გვაკრიტიკებდნენ, მაგრამ პირველი, ეს არის ძვირი ვალი, ეს არის ცუდი ვალი, რომელსაც იღებს დღეს ხელისუფლება. მეორე პრობლემა, როდესაც და ყველა საერთაშორისო ინსტიტუტი, როდესაც ის იძლევა ასე ვთქვათ
იძლევა გასცემს ტრაც ის უწევს დახმარებას ამა თუ იმ ქვეყანას მნიშვნელობა აქვს ეს რომ ეს ვალი უნდა მოხმარდეს ქვეყნის განვითარებას იმისათვის რომ გაიზარდოს ეკონომიკა და შეიქმნას სამუშაო ადგილები დღეს ვალები არის აღებული იმისათვის რომ სოციალური ვალდებულებები რომელიც სოციალური ვალდებულები რომელიც აღებული აქვს ჩვენს ოპონენტებს ეს ასე ვთქვათ ამას მოემსახუროს თუმცა ამ პირობებშიაც ისინი მართლაც პირველი წელიწადია როდესაც ეს ასე ვთქვათ პენსიები უბრალოდ არიზდება და ისინი ამბობენ რომ შარშანაც გაიზარდა ეს არის საკმარისი და როდესაც ყოფილი პრემიერი საუბრობდა რომ მომავალი წელი იქნება უკეთესი და შემდეგი წლები კიდე იქნება უკეთესი მე ვკითხულობ რო გრითი არის წლევანდელი წელი უკეთესი შარშანაზე როდესაც შარშან მართლაც გაიზარდა და ის ისევე როგორც წინასწარ შეიძლება მომავალი წლის თქვა პენსიაც არ გაიზრდება. ბატონ სერგო, აი მომავალი წელი უკეთესიო თქვენ ამბობთ. რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ გარდა ამისა არამიზნობრივად, არამიზნობრივო, არარაციონალური ხარჯვა მაგალითად უნივერსიტეტებს უკვე ორი წლის განმავლობაში აკლებათ დაახლოებით 18 მილიონი და პოლიციელები რომლებიც დღეს ნამდვილად მათ დატვირთვა არის გაცილებით უფრო სერიოზული ვიდრე იყო თქვა წინა წელს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდა ციხეებიდან, მათი ხელფასები არიზდება და ეს არის პრობლემა და ეს არის ყოველი ადამიანის ჩვენ ყოველი ადამიანის. კიდევ ერთ თემაზე მინდა მოვასწროთ საუბარი ბატონ სერგო, ჩვენი დრო უკვე იწურება, უფრო სწორედ გადაცემის დრო იწურება, ამიტომ კიდევ ერთი კითხვა მინდა რომ მოვასწრო და დავსვა და თქვენი პასუხი მოვისმინო. ეს არის თვითმართველობის შესახებ კანონ პროექტი. ვერც ამ თემაზე მომხდარი ინციდენტის გამო ვერც ამ თემაზე მოხერხდა და საუბარი, თუმცა მე მაინტერესებს თქვენ დაანონსეთ ნაციონალურმა მოძრაობამ რომ თუ არ მოხერხდება რაღაც პოზიციების შეჯერება, მაშინ თქვენ ალტერნატიული პროექტის წარდგენას აპირებდით, მოახერხეთ მაინც უმრავლესობასთან გარკვეულწილად გასაუბრება ამ თემაზე და შეჯერება თქვენი მოსაზრებების, თუ გეგმავთ რომ წარადგინოთ განსხვავებული პროექტი. დღეს ხა ბუნებრივია დღეს რა მოლაპარაკებებზე იყო საუბარი და რა კონსულტაციებზე ჩვენ ვაპირებთ ამ მიმართულებით თუმცა ვაპირებთ კონსულტაციას თავარი არის ეს პრინციპები რომელსაც ჩვენ ხარს უჭერთ უჭერთ პირდაპირ არჩევითოდას მერების არჩევნებს გამგებლების არჩევნებს ჩვენ ხარს უჭერთ თვითმართველი ქალაქების რაოდენობის ზრდას ჩვენ ხარს უჭერთ აგრეთვე ფისკალურ დეცენტრალიზაციას თუმცა ამის მერე არის მუშაობა რომელიც ამ პრინციპებს ესე ვთქვათ რომელიც საჭიროა იმისათვის რომ განხორციელდეს ეს პრინციპები ამ პრინციპების განხორციელების მექანიზმები ჩადებული პრაქტიკულად აქ არ არის და არის ძალიან ბევრი პრობლემები მაგალითად ფინანსური უზრუნველყოფა მეორე დონის მართლობის არჩევნებში პრაქტიკულად არ არსებობს და თანაც მომავალ წლებში მაშინ როდესაც ბიუჯეტს ისედაც უჭირს ბიუროკრატიის და არის სრულიად გაუგებარი პრობლემები არის აგრეთვე ერთ-ერთ მთავარ პრინციპში მაგალითად ჩვენ გუშინ საუბრობდით იმ პრობლემაზე რომ მერების არჩევნების შემთხვევაში საკრებულოს უჩდება შესაძლებლობა ასე ვთქვათ გადაირჩიოს 2-3 თვით გადაირჩიოს არჩეული მერი. ეს შექმნის სერიოზულ პრობლემას ხომართალია, იმიტომ რომ 2-3 გადარჩევა ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკური ნიშნით ან პოლიტიკურ საფუძველზე შეიძლება ხალხის მერე არჩეული მერი იყოს გადარჩეული. ეს არის როგორ ფიქრობთ, ეს თქვენი შენიშნები გათვალისწინებული იქნება ბატონ სერგო, როგორი გაქვს მოლოდინი? ჩვენ ვეცდებით, როგორც ყოველთვის, ჩვენ ვეცდებით, რომ დავარწმუნოთ უმრავლესობა, რომ პრობლემები, რომელიც ჩვენ საუბრობთ, არ არის პრობლემა, რომელიც ასე ვთქვათ, გვეხება ჩვენ ან დაინტერესებული ვარ ჩვენ, ეს პრობლემები არის ამ პრობლემებს ჩვენ ასე ვთქვათ, მიუთითებთ იმისათვის, რომ მართლაც განხორციელდეს თვითმართველობა, როგორც ის პრინციპები, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო სერგო იმისთვის რომ გამონახეთ დრო და ჩამერთეთ პირდაპირ ეთერში. მე გემშვიდობებით სერგო რატიანი ოპოზიციის დეპუტატი უმცირესობის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. პირველი სტუდიის ეთერი დასრულდა. მე ხვალამდე გემშვიდობებით ხვალ ზუსტად 21 საათზე კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ამ სტუდიაში საინტერესო სტუმრებთან და თემებით ასე რომ ხვალამდე ნახვამდის გემშვიდობებით.